Ყველას მოგესალმებით. Სიმშვიდეს გამარჯვებას და ჯანმრთელობას გისურვებთ. ყველას კეთილი სურვილი და ღვთის შეწევნით. ახლა ჩემი სიტყვებს რა ძალა აქვს ხო? რომ გაგვაძლებინოს ღმერთმა დარჩენილი ცხოვრება, არ ვიცით ვის რამდენი მოგცა კიდე და ვის რას უხანგრძლივებს, მაგრამ შინაარსიანად ვიცხოვროთ ერთი დღე, ორი დღე, ერთი კვირაც, ერთი თვე, ერთი წელი, 10 წელი თუ რასაც გაიმეტებს ღმერთი ჩვენთვის, მადლობელი ვარ, ხოლო შინაარსიანად ვიცხოვროთ. ვიდრე ვიყოთ ინფუზორია მილიონი წლით. აცლებით ჯობია ღვთაებრივი არსებანი ვიყოთ და თუნდაც 1 საათი ვიცხოვროთ, ვიცოდეთ, იმიტომ რომ ეს მარადისობაში გაგვიყვანს და ინფუზორიად რჩება ბოლომდე. ერთი საინტერესო თავი არის, მეგობრებო, დღეს ცოტა ამით მქონდა თავი დაკავებული. ბიბლიაში არის ერთი საინტერესო წინასწარმეტყვი. ძველი აღთქმის წიგნში არის ერთადერთი თავიანი, ერთი თავი როა დაწერილი. ეს არის აბდია წინასწარმეტყველი. ერთი თავია, გამით არის გამოჩენილი 21 მუხლი. უცნაურია ყველას უკვირდა, რატომ არის ეს წიგნი ერთთავიანი ამ ძველ აღთქმაში, რომელიც არ მოიხსენება ახალ აღთქმაში. ამავე დროს ეს არ არის ისრაელ ერზე. ეს წიგნი არის ხო ძირითადად ებრაული მთელი წინასწარმეტყველები ისრაელის იმაზე ლაპარაკობენ და ეს რატომღაც ეს თავი მთლიანად 21 მუხლი ისრაელს არ მიმართავს ღმერთი. აქ ლაპარაკი არის ედომზე. და საინტერესო არის ეს, რა აქტუალობა აქვს ამას და რატო ინება სულიწმინდამ აი ეს წიგნი დაეწერა და აღეჭურვა სულიწმიდით ადამიანები, რომ აი ეს მოეთავსებინათ რედაქტირება რო ხდებოდა ამ წიგნში, ძველი აღთქმის წიგნში და შესაბამისად კაცობრიობის განვითარების გზაზე მიადგები ამ ერთთავიან წიგნს და კითხულობ. შემთხვევით არის ეს. ეს არ მოიხსენება, როგორც აღნიშნე ახალ აღთქმაში. და ზუსტი ცნობებიც არ გვაჩნია აბდიას შესახებ. შეგვიძლია ის ვთქვათ, რომ არის ეს სამხრეთ სამეფოს წინასწარმეტყველი, იუდას სამეფოდან. მაგრამ რატომ არის ღმერთის მიერ ეს კაცი წამოყენებული და მიმართული ედომის მიმართ? რატომ? და ჩვენთვის რა აქტუალობას იჩენს? შევეცდები ამაზე პასუხი გავსე და დაინახავთ, როგორი აქტუალობა არის ამ წიგნში დღევანდელი ჩვენთვისაც კი. ამისთვის საჭიროა ცოტა ისტორიაც გავიხსენოთ. რატომ არის, რომ ძირითადად ხო ისრაელ ერზეა წიგნი დაწერილი და ისეც ვიცით რატომ და რანაირად და რა შვაში არის აქ ედომი და ვინ არის ეს ედომი? ვის შთამომავლობა ეს არის? სადღაც ეს აბდია, საინტერესოა მისი სახელიც, ღვთის მსახურს ნიშნავს, აბდიას სახელი და ეს ედომი საიდან ჩდება? ვინც ბიბლია ვიცით, იმისთვის გახსენება იქნება, რასაც ახლა მე ვიტყვი. და აგერ ეს ხდება, ეს არის დაახლოებით მე-9 საუკუნის მეორე ნახევარი ქრისტეს დაბადებამდე 840-იანი 801 წლები, როდესაც ეს იწერება და განსაკუთრებულად მიმართულია ედომისაკენ. ვინ იყო ეს ედომი? რა ტომია, რა ხალხია? და ამას ბიბლიიდან ჩვენ ამ პასუხებს პოულობთ. ედომი იგივე ესავი, რომელიც არის ტყუპის ცალი იაკობისა და შვილიშვილები ავარაამისა. ისააკის შვილები, აბრაამის შვილიშვილები, ეს ორი, ეს ისტორია ჩაწერილი არის. ჩვენ ვიცით ეს ტრაგედია ბიბლიის დაბადების წიგნის 25 თავი. ასევე ამის წინარე პრეისტორია იწყება დაბადების წიგნის 12 თავიდან, დაბადების წიგნის 12 თავი აბრაამის გამოხმობა ურიდან, ქალდეველთა ურიდან და პირველი 2-3-4 მუხლი გვეუბნება იმას, რომ გამოდი შენი საცხოვრებელიდან და აძლევ ამა და ამ ადგილს ქანაანის ქვეყანაზეა ლაპარაკი და აღთქმას დებს ღმერთი აბრაამთან და აღთქმაში 3 პუნქტი არის მოცემული. როგორ გამრავლდება ის შთამომავლობა, ურთხეული იქნება შთამომავლობა აბრაამში, რომელსაც შვილი არ აყავს. ასევე იქნება ადგილი მისი მიეცემა და ამავე დროს კიდე არის ერთი პუნქტი, რომ შენს მაკურთხებელს ვაკურთხებ და შენს დამაწყევრას დავწყევლი. ეს არის სადღაც ესე იგი 1000 წლის შემდეგ უკვე ეს აბდია ესია ხო მე-9 საუკუნე. აბრაამი არის 2166 წელი, ესე სადღაც 21 საუკუნე. ესე იგი 1200 წელი არის მთელი აი გავლილი ისტორია და უცნაურია ეს ედომი ვინ არის. როგორც აღნიშნეთ, ესავი და ნახეთ აღთქმაში, აბრაამის მიცემულ აღთქმაში ნაკურთხი არის შთამომავლობა ხო. როდესაც ეს გადადის უკვე შვილზე ისააკზე აღთქმაც გადადის ისააკის მემკვიდრე შვილებიდან ღმერთმა იმთავითვე
ჯერ კიდე საშოში რო იყო ორი ძმა, ესავი და იაკობი, ღმერთმა იაკობი გამოარჩია. ეს უნდა ცოდონდა და იცოდა კიდევაც ისააკმაც და ასევე რებეკამაც დედამ. ესე იგი, რა იყო აღთქმაში? ტრადიციული მის თანახმად უფროსი შვილი იყო მემკვიდრეც ყველაფრის და იმას უნდა გაეგრძელებინა ეგრეთ წოდებული პატრიარქის როლი სოციალური კაკებით. ღმერთმა შეცვალა და უფროსი დაექვემდებაროს უმცროსს. მიუხედავად ამისა, რებეკა, იცით ამ ისტორიას მე რა მოყვა, ადაუჯერეს ღმერთს და იბადება რა ეს ორი ძმა, დედის საშოშივე ისინი ებრძვიან ერთმანეთს და ისავი მაინც პირველი გამოდის რაღაც გარკვეული დროით და წარმატებული ცხოვრება ვითომ იწყება. შემდეგ ამის გაგრძელება ის არის, რომ მომენტი დაუჭირა იაკობმა ისავს, როცა ბრუნდება იგი მორიგი ნადირობიდან და ეს არის ცბიერი ადამიანის პოზიცია კიდე რა არის, მეგობრებო, იცის დროულად როდის შემოგთავაზოს ისეთი რამე, რომელზეც წამოეგები და შეცდა ესავი. ხო, მშიერი კაცი არც დაფიქრებდა რამე და უთხრა, იცი რა, გაჭმევ საჭმელს, თებში ოსპის წვენი იყო თუ რაღაცა შეჭამანდი და პირმშეობა მე მომეციო. და უფიქრებლად ესა მოთხრა აჯანდაბასი და პირშეობა მაჭამე საჭმელი. ხო, ამის გამაგრებისთვის საჭირო იყო კურთხევა. კურთხევა კი დედასთან ერთად იაკობა გამოტყუა ნახევრად უკვე სიკვდილის პირს მიღწეულ ისააკს, ნახევრად დაბრმავებულს და ასე შეიმოსნენ ერთგვარი რაღაცა კამუფლაჟით, რომ არ ეცნოთ ესავი იქნებოდეს თუ იაკობი ისააკს და ტყავი ცხვრის ხელზე, რომ ბალიანი იყო ესავიცით და ასე გამოტყუეს ისააკს დედაშვილმა კურთხევა. ამის აუცილებლობა არ იყო. მარტივი მიზეზით ღმერთმა ხო უთხრა, რომ ესავი დაემორჩილოს იაკობს. ამის შემდეგ ძმებში ტრაგედიის ასაცილებლად რებეკა იაკობს უშვებს და 21 წელი, ერთი წელი გზაში იხეტიალა იქ სანამ 1000 კილომეტრს გაივლიდა, იქით-აქით, სამ-სამი თვე იქით-აქით და სადღაც 20 წელი იგი 21 მივამატოთ, იგი დაშორდა სახლს და ძმა აღარ უნახია. ესავიც რა თქმა უნდა უკვე შთამომავალი არის, ხო იცით, ეს არის ძმები იაკობი და ესავი და აღთქმის შვილი არ არის. სამაგიეროდ მეზობლად ცხოვრობს სულ და აღთქმის შვილი არ არის, არ ნიშნავს იმას, რომ ეს დაწყევლილი არის. შთამომავალია, რომელსაც ღმერთმა გარკვეული ღობეთ შემოავლო და დარიგებებიც მისცა. და იაკობი გარბის სახლიდან, ესავი მას მერე ესენი ერთმანეთს არ უნახიათ, გარდაცვალების მერე ხდება მათი შეერთება და ძმებს არიგებს ღმერთი, იქ 21 წლის მერე ხვდებიან ერთმანეთს, შერიგების ის იდება, იცით ძველი აღთქმის ეს წიგნი და თალკე ესავი ადის სეირის, ესეთი ქალაქის სეირი მთაზე, მთიანი რეგიონი არის და მცირე რიცხოვანი ტომი შთამომავლობას ედება საფუძველი, რომლის ისტორია ძალიან უცნაურია და ჩამოდეს, იცით, მე იდუმეველების იმის სახეს იღებს ეს და ჩვენ ვიცით ამ შთამომავლის ერთ-ერთი ძალიან ესეთი არასასურველი ცნობილი ადამიანი ჰეროდე დიდი, რომელიც იესო ქრისტეს ემუქრება, რომ დაიბადა და ასევე ტაძრის განმაახლებელი და ამაშენებელი ჰეროდე დიდი. როგორი ბედი აქვს ამ ედომს და ესავს და რატომ არის საინტერესო ღმერთისთვის, რომ მოექცია ეს პატარა წიგნი ჩვენთვის რა მნიშვნელობა აქვს ამას თუ რაღაცა გაკვეთე ჩვენ ვიცით რომ საღვთო წერილში ჩაწერილი ღვთივსულიერი წერილი ყველა წერილი ჩვენთვის არის ჭუის დასარიგებლად აღწმენაში გასაძლიერებლად და მოკლედ ყველანაირად ეს როგორც სახელმძღვანელო არის და შესაბამისად ეს წიგნიც გამონაკლისი არ არის. ასთა სხვადასხვაობას იწვევდა ეს წიგნი რომ რატომ ისრაელზე ლაპარაკი არ არის აქ აღთქმული არ არის რატომ არის მოთავსებული. ღმერთი ხო კეთილი განწყობას იჩენს ყველა ადამიანის მიმართ და მით უმეტეს რატო დაუწყევლით ახლა ისააკს შვილებს. აღთქმა რა თქმა უნდა აღთქმას ღმერთიდან არის ვის გადასცემს და აღთქმაში რა არის პირველი რომ თვალყურს ვადევნებთ ისრაელიერი როგორ განვითარდება და ამ ერის წიაღი და როგორ შემოვა მესია დაპირებული ეს აქვს ფუნქცია ისრაელიერს და არა ის რომ იცი რამე უპირატესობით სარგებლობს ისრაელი და ჩვენ ავართ გამორჩეული. არანაირად. აკითხვა რომ არ გაამაყებულიყვნენ, ჩვეულებრივი რაღაცა ადგა და ღმერთის ნება ეს ჩვენ არ ვიცით როგორ წყვიტავს ამას. ეს გამოყვეს ერი და წავიდა ერი ოჯახი ეგვიპტეში და ეგვიპტე როგორც მისი სათბურივით 400 წლის მერე გამრავლი 2,5 მილიონი მოდიან. ახლა, როდესაც გაიყარა იაკობი და ესავი აიქ შერიგების შემდეგ, მას მერე სად გადაიკვეთა მათი გზები. საინტერესო ბიბლია რას გვეუბნება. და დარიგებაც არის, ისავსაც აძლევს დარიგებას, მცირე რიცხოვანია
მთიანი რეგიონი აირჩიეს მიუდგომლობის გამო მტერი რომ ვერ მივიდოდა აქა და ამავე დროს მთიანი რეგიონი ფსიქიკასაც აყალიბებს სიამაყეც სიმამაცე რაღაც ესეთი რაღაცები და ყოველთვის ესენი მეზობლად იყვნენ სწორედ იუდას სამეფოს სამხრეთ აღმოსავლეთით რუკავისაც წარმოუდგენია ანანახი და კდესია ედომი ცნობილი არის ღმერთი აძლევს დარიგებას ერთსაც მეორესაც და როდესაც ეგვიპტიდან გავს სხვადასხვა ბიბლიაში სტატუსი როგორც ასეთი ღმერთმა შეუნარჩუნა ეგვიპტესაც და ედომსაც ხო ეგვიპტე იმიტომ რომ ცხოვრობდა ისრაელები დიდხანს იქა ედომი იმიტომ რომ ძმა არის ესავი ძმა არის იაკობისა ნახეთ ორივესთვის რა ჭკუის სასწაულები ეგვიპტელებისთვის როგორც შუქურა ცოცხალი ღმერთის შუქურა არის ისრაელიერი და გვერდზე არის ხო ის ჩრდილოეთით დაბლა არის ის სამხრეთ აღმოსავლეთით არის და ყველაზე ახლოს ედომი არის ახლა რასაკეთებს თვითონ ეს ესავი შთამომავლობა ედომი როქვე იგივე ესავი და როგორი განწყობით არის ძმასთან და მის შთამომავლობასთან ვიმეორებ ეს აღთქმის შვილი არის და მანდან არ გამოვა მესია მაგრამ ისტორიაში ამას თავისი ადგილი აქვს და ჩვენთვისაც ჭკუის სასწაულად არის ჩაწერილი რატომ არის რომ გვერდზე ხარ ადამიანთან რომელიც ღმერთის ერი არის ისრაელიერი და შენ ამას იგნორს უკეთებ შესაბამისად მეაქცეთ ყურადღება შენს შთამომავლობას გავამრავლებ ეგ შეუსრულა აბრაამს შთამომავლობა მართლაც ბევრი ყავს ხო ერთი ქრისტეში სულ ყველა უკვე ამხელა რამდენია მაგრამ ისააკის ორივე შვილი ეს არის აბრაამის მიმართ დათქმული აღთქმის შესრულება შთამომავლები არიან ესენი მაგრამ აღთქმა ვიმეორებ იმასთან არის ამასთან ეს არ გამორიცხავს იმას რომ ესავი და ედომი გადავაგდოთ ახლა როგორ იქცევა ესავი შთამომავლობა იგივე ედომი მთელი ამ წლის მანძილზე და როცა ეგვიპტიდან გამოდიან ესენი იცით ღმერთი როგორ მიუდგება ედომს ესავს და შთამომავლობას და ეუბნება მოკლე გზა არის ქანაანამდე და უნდა გაევლოთ ესე და არ გაატარა რიცხვთა წიგნი მეორე ჯულის კანონი არ ატარებს იმიტომ რომ ფულსაც შეთავაზებდა წყალისთვის პურისთვის და ესენი შეშინებული იყვნენ და მთელი მხედრიონობით სამხედრო იმებით გარეთ გამოვიდა ესავი შეეშინდა მისი მოდგმა ედომი და კატეგორიულად არ ატარებს გზაზე იძულებული გახდნენ ისინი შემოვლით წასულიყვნენ და სამხრეთ აღმოსავლეთით ესე იგი იორდანის მხრიდან უკვე მიუდგები და გადმოლახავ ამით იყო განპირობებული ამხელა გზის შემოვლა მანდვე იქვე გზა გადივდა სამეფო გზა არაფრის დიდებით არ გაატარა ქალაქი სეირი არის ეგა მთაზე არ ატარებს ამათ თავის ნათესავები არიან ძმები არიან იმის მაგურად რომ ახლოს ხო გახსოვთ რა თქვა ღმერთმა რომ ვაკურთხებ შენს მაკურთხებელს და დავწყევლი შენს მაწყავს ნუ დაწყელა გადავაგდო ესე ვინც შენ პრობლემა შეგიქმნის იმას მე პრობლემა შევუქმნი აი ამიტომ არის გაფრთხილება ნახეთ აბდია წინასწარმეტყველი ღმერთი რო არ ივიწყებს არავის მე ეს მაუცებს ბიბლიაში ნახეთ და ვერან ვერ გაიმართლებს თავს მიუხედავად ამისა როგორ სავალალოდ ამთავრებს ეს მოდგმა ჩვენ ამას უკვე პირველი საუკუნე ქრისტეს რო ხედავთ ის არსებობა შეწყვიტა რომელსაც მესამე თაობაშიდაც კი შემოგიყვანთო ეგვიპტე და ის იგულისხმება ეგვიპტე იმიტომ რომ აცხოვრობდა ედომი იმიტომ რომ ისააკის შვილია იაკობის ძმა არის მაგრამ როგორ იქცევა ედომელები ისავის შთამომავალი მტრულად არის გამართალე პირდაპირ ომი არ გაუჩაღებია ამერთან მაგრამ როდესაც ისრაელს ფილისტიმელები და მთელი რიგი ეს მოდგმა სხვა ტომელები შეტევას ახორციელებენ იერუსალიმზე 4 შეტევა მოხდა იერუსალიმზე ესენი ხარობენ ამით არ ეხმარებიან ძმებს არც უშუალოდ მონაწილეობენ ომში მაგრამ ხარობენ იმიტომ რომ თუ დამარცხებენ რაღაც სარგებელი იქნებ ავიღოთ ამ ქვეყნიდან ძმას მიმართ რა ბიბლიურია ხო ძმების ისტორია კაინიდან მოყოლებული და მე რო ყალიბდება ერთი ოჯახებად მე ოჯახის სახელმწიფოებად და მთლიანად ამ სივრცეში ვართ ჩვენ ახლა ხო პლანეტა ეს ერთი მოდგმიდან მოვდივართ და როგორ არის სახელმწიფოები ერთმანეთს გადაკიდებული მე ესე იქნება მეორეთ მოსვლამდე რო იცოდეთ ასე რომ აი ახლა აბდიას 21 მუხლში მიმართავს ღმერთი აბდიას პირით ედომს რომ ამიტომ ნაგულისხმებია ის რომ თქვენ ეს რომ არ გააკეთეთ არ გაატარეთ არ მიეცით საკვები იმიტომ რომ ფულს გაძლევდნენ და შემოატარეთ და კადეს ვარნამდე ესე იგი გაჩერდნენ და კადეს ვარნი ეს არის ისეთი ბოლო პუნქტი საიდანაც უკვე ჩვენ ვისწავლებთ რომ მზვერავები გააგზავნა მოსემ ქანაანში დასაზვერად და იქიდან რომ დაბრუნდნენ 12 მზვერავი 10-მა კატეგორიული ვარი თქვა ქვეყანაში შესვლაზე შიშისა გამო და 2-მა კი თქვა რომ გავიმარჯვეთ ღმერთია ჩვენთან ამის გამო ისინი დაისაჯენ და
ამ მთის ირგვლივ სეარესთვის 38 წელზე მეტი 40 წელი იხეტიალეს. და ამ დროს 1000-ნაირი ბრძოლები განიცადეს მან და სრულიად განზეიდგა მათი ძმა ესავის შთამომავალი ედომელები. რომლებსაც მერე საჯულების პერიოდში და მონარქიის პერიოდში, როდესაც საული პირველი მეფს ებრძვიან, გარკვეული ტომი არაბეთის ნახევარი კუნძულიდან წამოვიდნენ, შეავიწროეს. ეს შევიწროება განიცადეს ედომელებმა და მერე იდუმეველებად მოიხსენება ბიბლია მოიხსენებული ესა. იქიდან მოყოლებული მთლიანად ესენი არიან განაპირებულები. ყველაზე ახლოს ცხოვრობენ ესენი. ვიმეორებ, ისრაელი ორად გაიყო: ჩრდილო სამეფო, სამხრეთ სამეფო. სამხრეთ სამეფო არის იუდასა და ბენიამინის ნახევარი შტო და ბენიამინის ნახევარი გადავიდა იქით ჩრდილოეთისკენ, ესე იგი 10 ნახევარი იქით არის, მაგრამ მოიხსენება ბიბლიაში 10 და 2. მაგრამ თვითონ ერთი გაყოფილი არის, როცა სახელმწიფოს გაყოფას რო ეხება და არ შეგეშალოთ ეს იორდანის გაღმა 2 ნახევარი დარჩა კიდე. ისინიც იქით გადავიდნენ ჩრდილო იმაში. მაგრამ უშუალოდ იუდას სამხრეთ სამეფოში, რომელიც მრავალრიცხოვანი არიან შედარებით ტერიტორიაც დიდი აქვს, აქ დარჩა ბენიამინის ნახევარი. და ბენიამინის ნახევარი იქ ჩრდილო სამეფოში რომ შეიქმნა სახელმწიფო და თავისი მეფეები და მუდმივ ქიშპობა მტრობაში არიან ესენი. ახლა ტრაგედია, ქვეყანა ორად იყოფა. ასევე ძმები ორად იყოფიან. თუ არ ახორციელებენ უშუალო შეტევას და ბრძოლას ძმების წინააღმდეგ, არც არასოდეს არ ეხმარებიან, როცა ისინი მტრების შემოსევას განიცდიან. ამის გამო მე-9 საუკუნის მეორე ნახევარი 858 წელი 801 წელი სადაც მაგ რაიონებში ღმერთი აგზავნის სამხრეთ სამეფოში მოღვაწე აბდიას, უნდა ვივარაუდოთ ესე იქ მოხსენებული არ აყიღა იუდა იერუსალიმი, ეს სამხრეთ სამეფოს წინასწარმეტყველი იყო და აგზავნის ამ წარმართულ ედომელებთან. წარმართები არიან ისინი. გვერდზე დგანან და იმის მაგალითად რომ ცოცხალი ღმერთი ამ ძმების დახმარებით შეეცნო, ისინი კრიჭაში უდგანან. თანამედროვე კონტექსტიდან ეს იცით რას ნიშნავს? ოჯახში რომელიღაცა თქვენი პიროვნება ქრისტიანია, პირდაპირ გაგებით, ჭეშმარიტი გაგებით. მას გვერდზე აუცილებლად ესავის შთამომავალი იყოლება. შენი ძმა ესავი იქნება, რომელიც უშუალოდ არ გებრძვის, მაგრამ ხარობს თუ შენ მტერი დაგეცემა თავზე, რომ რაღაც სარგებელი აიღოს მანამ. დღეს ქრისტიანებიც ესე ვართ. არაფერი არ შეცვლილა. ახეთ იმის მაგალითად რომ ყველაზე ახლოს ხო ესენი დგანან, როგორც ესავის ახლო მდგომი იყო ისრაელთან, იაკობთან. და უნდა დაენახა რომ ამის პირით ლაპარაკობს ღმერთი და იგი უნდა მობრუნებულიყო. უნდა ეს იყო, უნდა დახმარებოდა ყველაფერ ამაში. და უნდა გახსენებოდა ვაკურთხებ შენს მაკურთხებელს. მაგრამ გვერდში არ დაუდგები შენს მტერსა და მაწყევარს. ეს დავიმახსოვროთ. თითოეული ჩვენთაგანი იყო ქრისტიანი და ქრისტიანს გვერდზე ყავს ესავი, ხო, ნათი ყველა საყავს ჩვენ ესე. იმათ ტყავი გაძვრებათ. თუ ისინი ავიწროებენ, წევლიან და არ აკურთხებენ. და იმიტომ არის განწესებული ყველას თავისი ედომი და ესავი ყავს, როცა იგი ცოცხალი ღმერთით არის. ახლა ჩვენც ქრისტიანები ამ პლანეტაზე, თუნდაც ოჯახში, ქვეყანაში არ არსებობს ერთბაშად, ახლა არავის არ მოუბრუნდება გონება ღმერთისკენ. ოჯახი იშვიათია ალბათ, რომ თლიანად 5-10 სული მართლა ქრისტიანია. მე მგონი იშვიათია. რომ ბიბლია ამას არ ადასტურებს, აგერ პირველი ოჯახი, ადამისა და ევას ოჯახი, კაინი, აბელი. ასევე სოლომონის ოჯახი, დავითის ოჯახი, იაკობის ოჯახი, შვილები, იოსები და ძმანიმისი. ისააკის ოჯახი, იაკობი და ესავი. ნახეთ როგორ მოდის რამე შეცვლილა. და ამ კონტექსტში უკვე აბდიას რო წაიკითხავთ, იცი რა კაი საინტერესო წიგნია. და თანადროული, იმიტომ რომ ღმერთის სიტყვა ყველა ეპოქაში, ყველა დროში აქტუალურია. ამიტომ უნდა შეგვეძლოს წაკითხვა ამ წიგნის რა შვაში არის ეს ჩემთან. და მე შენ ხო ქრისტიანი ხარ. ქრისტიანი რო გახდი, გვერდზე ესავი არა ყავს, დის სახით, მამის სახით, დედის სახით. ხო იცი რომ ის საფრთხეში იგდებს თავს, როცა ოჯახში ქრისტიანია და იმას ავიწროებენ, დევნიან და ისევე შესრულდება ეს მათი განადგურება, როგორც ედომის განადგურება შესრულდა. ხო და ასრულ ედომი აღარ არის. და ისრაელი არის. აი ეს არის ძალიან მოკლედ, ვრცლად შემეძლო ამაზე მელაპარაკა დაწვრილებით მუხლი მუხლზე. ახლა ტექსტის გასაგებად მაინც წავიკითხოთ ნოვიზარმაცებთ და 21 მუხლი აქვე ჩავიკითხოთ და თქვენი დახმარებითაც კიდე შევძლოთ უფრო ფართოდ, კარგად გავათვალსაჩინოთ ეს ღვთის სიტყვა ჩვენდამი მომართული, ვითარცა ქრისტიანები და არ გეგონოთ რომ ძველი აღთქმა მოძველებული წიგნია.
ძველი აღთქმა ისევე აუცილებელია, როგორც ახალი აღთქმა საკითხავად. ვინც ძველი აღთქმა არ იცის, მე ვერ დამაჯერებთ, რომ ახალი აღთქმა იმან იცის. როცა ლაპარაკია ცოდნას. ისე ახლა თუ ყველა ავაზაკები ვართ, იწამეთ ქრისტე და გადარჩებით, რა პრობლემაა, ხო? და ვინაიდან ყველა ავაზაკი არა ვართ, იმ გაგებით, რომ მყისიერად ქრისტე ვიწამოთ, ჯობია გადავხედოთ ამ ისტორიას. აბდიას ხილვა. ამბავი გვესმა უფლისგან. მაცნეები დაეგზავნათ ხალხებს. ადეგით გავიდეთ მის წინააღმდეგ საბრძოლველად. აჰა დაგამცირებ ხალხთა შორის, მოძულებული ხარ ფრიად. გაცდუნა შენმა გულის ამპარტავნობამ, ყდის ნაპრალში დასახლებულო, შენი სადგომის სიმაღლეებში. გულში ამბობ, ვინ დამცემს მიწამდე. არწივივით მაღლა რომ აიჭრა, ვარსკვლავთა შორისაც რომ დაიდო ბუდე, იქიდანაც დაგცემ ძირს, ამბობს უფალი. რატომ დაჭირდა ესე იგი ეს ტექსტი ღმერთს ნახეთ? იმდენად გაამაყებული არის ადამიანი იმ ადგილ მდებარეობით, რომელიც თვითონ აარჩია, მთავარი კლდი არის, ვინ შემოამაგრა, იცით რომ ეს ისეთი ეპოქა არის, მე-9 საუკუნე ძველ წელთაღრიცხვის, არც თვითმფრინავებია, არც ტანკებია, არის ესეთი სატრანსპორტო საშუალებელი, რომელიც არის ცოცხალი, ცხენი იქნება აკლემი თუ რაღაცა და მასეთ ადგილებს ვერც ცხენი ვერ მიუდგება. ამიტომ ისინი გაამაყებულები არიან, ცნობილია ვაკის ხალხი და მთის ხალხი ფსიქოლოგიურადაც განსხვავებული არიან, ძალიან თავის თავზე დამოკიდებული, ამაყები, მკაცრები და საქართველოს რეგიონშიდაც თუ გადაავლებთ თვალს, მთის ხალხი ცოტა განსხვავდება ფსიქიკურად ბარის ხალხისაგან. და ამიტომ ნახე ღმერთი რას მიმართავს, ესენი იმდენად გაამაყებული არიან, ვინ რა მოვა ჩვენთან, ზემოთავართ, არწივით. ნახეთ ღმერთი რას ეუბნება, სულ ზემოთ რო წახვიდე, მაინც ხო იცი მოგწდები, გააგრძელეთ. ქურდები რომ დაგცემოდნენ თავს, ან ღამის ყაჩაღები, ასე არ გაჩანაგდებოდი. განა მხოლოდ თავის სამყოფს არ მოიპარებდნენ ისინი. ყურძნის მკრეფავნიც რომ შემოქცეოდნენ, განა ცოტა ყურძენს მაინც არ დაგიტოვებდნენ. როგორ გაძარცულა ესავი, როგორ გაუჩხრეკიათ მისი საგანძურები. საზღვრამდე გდევნა ყველა შენმა მოკავშირემ, გიმუხთლეს და დაგძალეს შენთან მშვიდობით მცხოვრებლებმა. შენივე პურის მჭამელებმა დაგიდეს მახე. გონიერება არ არის მათში. განა იმ დღეს არ იქნება, ამბობს უფალი, რომ მოვსპობ ბრძენ კაცებს ედომში და გონიერებას ესავის მთაზე. შედრკებიან შენი ვაჟკაცები, თემანო, რადგან მახვილით ამოწყდება ყოველი კაცი ესავის მთაზე. იმის გამო, რომ ძალადობდი შენს ძმაზე იაკობზე, სირცხვილი დაგფარავს და სამუდამოდ მოიკვეთები. იმ დღეს, როცა იდექი და გვერდიდან უყურებდი, უცხოტომელებს რომ მიქონდათ მისი ქონება. აი ნახეთ ეს ის სწორედ მუხლებია, მე რო გელაპარაკებოდით, ხომ ეს ის მუხლებია, ნახეთ ეს გათვალსავაჩინოებული მანამდე, რაც ვისწავლეთ მეორე ჯულის კანონიდან, რიცხვთა წიგნში, როგორ თვალყურს ადევნებდნენ, როგორ არბევდნენ თავის მოძე. ეს ხოლმე სისხლით ნათესავები არიან. ჩვენც ახლა დაშორებული ვართ, თორე ჩვენც ხომ ერთ იმიდან გამოვედით, ადამი, მერე ნოე და ასე შემდეგ. ეს როცა შეგნებაში შემოდის ჩვენთან, ცოტა თავს ვიყავებთ აგრესიისაგან, სხვა ადამიანის მიმართ ხვდებით, მაგრამ ჰუმანიზმის დონეზე რომ შევიყვარე ეს, შეიყვარე ის, არ ამართლებს. მხოლოდ ღვთის სიყვარული არის წინაპირობა, რომ მე შევიყვარო ჩემგან განსხვავებული სქესისა და ეროვნების ადამიანი. ნახეთ, ესენი თვალყურს ადევნებდნენ, როგორ აწიოკებდნენ იერუსალიმს. იერუსალიმი 4ჯერ იქნა აწიოკებული და ბოლოს ისე ააწიოკეს, მიწასთან გაასწორა ნაბუქოდონოსორმა. მანამდე კი ესენი არანაირად არ ეხმარებოდნენ. თუ გააწიოკებდნენ, ხო წავიდოდნენ, მერე ჩამოვიდოდნენ და რა სარგებელი ეშოვნათ, სახლები დაებომბათ, მოეპარათ. მარადიორობა თანამედროვე სიტყვით. გააგრძელეთ. იმ დღეს, როცა იდექი და გვერდიდან უყურებდი, უცხოტომელებს რომ მოჰქონდათ მისი ქონება, უცხოთესლი შევიდა მის კარიბჭეში და წილი ჰყარა იერუსალიმზე. შენც ერთი იმათთაგანი იყავი. არ უნდა გეყურებინა შენი ძმის დღისთვის, მისი ჭირის დღისთვის და არ უნდა გეხარა იუდაელებზე მათი განადგურების დღეს. არ უნდა გეტრაბახა მათი გაჭირვების დღეს. არ უნდა შესულიყავი ჩემი ერის კარიბჭეში მათი უბედურების დღეს. დიახ, არ უნდა გეყურებინა მისთვის, მისი ჭირის დღეს და ხელი არ უნდა გეხლო მისი ქონებისთვის, მისი უბედურების დღეს. არ უნდა დგარიყავი გზაჯვარედინზე, მისი ლტოლვილების გასაწყვეტად და არ უნდა გაგეცა მისი ნატამალი, გაჭირვების დღეს. რადგან ახლოა უფლის დღე ყველა ხალხზე, როგორც იქცეოდი, ისე მოგექცევიან, ყველაფერი მოგესხვება. რადგან როგორც თქვენ სვამთ ჩემს წმინდა მთაზე, ისევე შესვამენ ხალხები განუწყვეტლი. შესვამენ და შთაინთქმებიან და იქნებიან, თითქოს არასდროს ყოფილან. სიონის მთაზე კი დარჩენილნი იქნებიან და წმიდა იქნება იგი.
დაეუფლება იაკობის სახლი თავის სამკვიდროს. იაკობის სახლი ცეცხლი იქნება, იოსების სახლი ალი, ხოლო ესავის სახლი ნამჯა. ცეცხლს წაუკიდებენ და შთანთქავენ მათ, ისე რომ ვერავინ გადარჩება ესავის სახლიდან, რადგან უფალმა ბრძანა. საფხრეთში მცხოვრებნი ესავის მთას დაემკვიდრებენ, დაბლობში მცხოვრებნი ფილისტიმს. ისრაელი ეფრემის და სამარიის მხარეს დაემკვიდრებს, ბენიამინი გილყადს. ისრაელის ძეთა განთესილი ლაშქარი ცარებთამდე დაემკვიდრებს ქანაანს. სეფარადში განთესილი იერუსალიმი სამხრეთის ქალაქებს დაემკვიდრებს. ავლენ განმანთავისუფლებელნი სიონის მთაზე. ესავის მთის გასაკითხავად და უფლისა იქნება სამეფო. ესე იგი დააკვირდით ხო მოკლე ეს არის თავი და რამხელა ესა ჯერთი შინაარსეულად ძალიან დალაგებულია და გაუგებარი არ არის. გაუგებარი არის იმისთვის, ვინც საერთოდ ბიბლიას საერთოდ არ იცის ძველი აღთქმა. ახლა ჩვენ მოკლე შესავალი ისტორია, პრეისტორია მოგიყევით, იმიტომ რომ ნაცნობი არის თქვენთვის ეს თემა და ძალიან მოკლედ წინა ისტორია გაგაცანით, ვინ არის ეს ედომი, საიდან არის, რომელი ოჯახიდან არის, რა პრობლემა აქვს და რატომ აღმოჩნდა ეს წიგნი, ერთავიანი წიგნი ძველ აღთქმაში და რა არის ჩვენთვის სასწავლი აქ. ცნობილია ხომ ბიბლიაში რაც არის ჩაწერილი, ყველაფერი აბსოლუტურად გაკვეთილია ჩვენთვის თანამედროვე ეპოქაში ქრისტიანი. თან განსაკუთრებით ხასვა ქრისტიანის, აი, ქრისტიანი ვარ, რა თქმა ესა. ეს ხო ისტორიაა, ქრისტიანობის ისტორიაა ბიბლია. ქრისტიანობა რაღაცა ის კი არ არის განსაკუთრებული ხარისხში აყვანილი ადამიანობა. ქრისტიანობა არის საერთოდ გამოსყიდული ადამიანი ხდება ქრისტიანი. და გამოსყიდვის ისტორია არის და როგორ ხელს უშლის სატანა გამომსყიდველის მოსვლას ეგ არის ბიბლიაში ნაჩვენები მაღალ დონეზე. და აქ ნახეთ, ვინც არ იცის ძველი აღთქმის ისტორია, საიდან მოდის ისრაელი ერი ეგვიპტეში რო გამოდის და რა პრობლემაა. აქ მოკლე კონსპექტი არის ისტორიისა ჩაწერილი და ჩვენთვის ძალიან ადვილი გასაგებია, ვინც ვიცით წინა ისტორია, ხო, ვინ იყო ეს ესავი, რა მოხდა ძმებს შორის, მერე რატო არის ასეთი სიტყვებით მიმართავს ღმერთი ედომს და ერთგვარი მუქა რაც არის, რომელიც შესრულდება მერე. აი ღმერთი ნახეთ სიყვარულს ადამიანს, მაინც აფრთხილებს ედომს რა. ეს არის მე-9 საუკუნის მეორე ნახევარი. იცით რომ მე-6 საუკუნის 80-იან წლებში მთლიანად განადგურდა ისრაელი იერუსალიმ მიწასთან გასვლა და თითქმის 100 წელი, ხო, 100 წლამდე. ეს არის მეფე იორამის ეპოქა. სამხრეთ სამეფოს მეფე იორამის პერიოდი ესა და ისევ განიცდის იერუსალიმი შემოტევებს. ერთი, მეორე, ეს სადღაც მესამე, მეოთხე, აშკარად არ აჩანს აქ ის პერიოდი მეოთხე შემოტევამ, იქ ჭიშკარი რო იგულისხმება, იერუსალიმის მაგ დროს უკვე აღარ არის, იმიტომ ნაბუქოდონოსორმა მიწასთან გაასწორა იქ. შესაბამისად, ამ დროს ეს არ დაიწერებოდა. ამიტომ არის სავარაუდოდ 800-იანი წლების 40-იანი, ასე იგი, მე-9 საუკუნის მეორე ნახევარი 848-800 აი ამ პერიოდებში და ერთგვარი გაფრთხილება არის და სიყვარული და ადასტურება ღმერთისა ამ ესავის მოდგმის მიმართ, ედომელების მიმართ და მაინც ყურად არ იღეს ეგ. ნუ 120 წლით თქვათ ყურად იღეს იონას შეგონება ნინევიამ. მოიხსენებათ ნინევია წარმართულში რო გააგზავნა. იონაცაც აგზავნის ღმერთი წარმართულ ქვეყანაში, მაგრამ ეს მეზობელი ქვეყანა არის, ეს ზმა არის, ეს გვერდზეა. და ჩვენ გვერდზე ცხოვრობს ქრისტიანი მამა, დედა და ყურადღებას არ ვაქცევთ სიტყვა. ძმა ქრისტიანი და ყურადღებას არ ვაქცევთ. პირიქით, ხაროთ მისი წარუმატებლობით. იქნებ რამე დაგვრჩეს, თუ რამე მოუვა რაღაცა ამ დაგვარი მისი ქონებას მე დავეპატრონები. არ დაგავიწყდეს რომ ღმერთის სიტყვა შესრულდება. ვაიმიმ ოჯახს, სადაც ქრისტიანია და მას მტერი ყავს ძმის, დის, მამის და აწარმატება საერთოდ არ იქნება. არც აქ, იქით ნახდათ არ იქნება. და აგერ გვეჩვენებს ეს ბიბლია ამას. ასე რომ ფრთხილად იყავით. თქვენ წინ ვინ ცხოვრობს, თქვენ გვერდზე უნდა იცოდეთ ღვთის სიტყვის მატარებელი ვინ არის. ისრაელი ერი ღვთის სიტყვის მატარებელი იყო და ედომმა ეს ვერ გაიგო, ესავის თანმავლობა. კრიწაში ედგა, დაბოღმელი იყო. თუ უშუალოდ თავს არ ესხმოდა და არ ეომებოდა, ესეც გამოწვეული იმით იყო, რომ მცირერიცხოვანი ერი იყო ესა და ეს 2,5 მილიონი იყო და მთას შეაფარა თავი და ქალაქი დაარსა და ცხოვრობდნენ მცირერის ყველაფერი და არაფრით არ დაეხმარენ ეგვიპტიდან თავისი შთამომავლობა რო გამოდის. ისინი ყო ეგვიპტეში წავიდნენ. ესე იგი იაკობი აღმოჩნდა ეგვიპტეში და მან ძალიან ისეთის გაიარა. მთელი რიგი რისხვა დაიტეხა თავისი ურწმუნოებისა გამო. ჯერ არ უნდა მოქცეულიყო ძმას აი ესე როგორც მოიქცა, იმიტომ რომ იმ თავით ღმერთმა ეს გამოარჩია. დედამაც რა თქმა უნდა ხელი არ შეუწყო აქ რებეკამ. ისააკი საერთოდ უკვე ამიერში აღარ იყო და აღთქმა ხუნდა გადაცემულიყო და ნახეთ, აღთქმა დაპირებული ა ブラ ამის
მიმართ უკვე გადადის ნახეთ აღთქმიშვილი აბრაამი, ისააკი, იაკობი. და მის გვერდზე ეს არ გამორიცხავს, თქვათ შენ ძმა ხარ და გადაგაგდო. არ გამორიცხავს აბელის ძმა კაენია და ამიტომ მოკლა. აფრთხილებს ღმერთსაც ისევე როგორც ედომელებს აფრთხილებს ნახეთ აბდია სპირით. კაენიც ხო გააფრთხილა. ასევე გვაფრთხილებს ჩვენ და ჩვენ რას ვაკეთებთ? ნუ ახლა კაენი კლავს ძმას, მაგრამ ედომი ესე არ მოქცეულა, მაგრამ გადავხედოთ პირველ საუკუნეში რას აკეთებს ამის თავმავალი ჰეროდე დიდი. იმის შიშით რომ ქაო და ტახტი არ წართვან, ბავშვები დახოცა რა. იმედით რომ მათში აღმოჩნდებოდა მაცხოვარი და გაჟელიტა ერთ-ერთ სოფელ რამაში გახსოვთ ხომ? ხმა გაისმა ესეთისა ირემიასის რო რამაში და აი ბეთლემში ესე იგი გაწყვიტა ბავშვები. მართალი ახლა მილიონი ქარი იქნებოდა, მაგრამ სიცხლის გუბეები ხო აწიოკა დედები. ეს ჰეროდე არის. რომელმაც კარხანს იბოგინა თავისი შვილები და ბოლოს სადღაც საუკუნის დასასრულში არსებობა შეწყვიტეს. თლიანად. როგორი რისხვა დაატეხა ამ ჰეროდემ, რომ ის ნაცვალი რო იყო იუდას სამეფოში და არც ოჯახის წევრებს იმდობდა ესა. ასევე მერე მემკვიდრეები ჩააბარა გაყვეს ტერიტორია და სიქას აძრობდნენ ქრისტეს ეპოქაში ამათი შთამომავლები. და სხვათა შორის ამათი გასამართლებული იყო ამათი შთამომავლებიც იესო ქრისტე. ასე დაასრულა მან და ასე შესრულდა ქრისტედან 900 წლით ხო ადრე ნაწინას წარმეტყველები ხო მე-9 საუკუნეს იგი 840 წლები. ესე იგი ღმერთის სიტყვა ხო უკვალოდ არმენის. თანამედროვე იმაში რომ გაგვიადვილდეს ამის გაგება მე მგონი ძალიან ადვილია თქვენთვის. ქრისტიანი ხარ, ყველა ქრისტიანი მობრუნებული არის ღვთის სიტყვის მატარებელი. ღვთის სიტყვის მატარებელი მამა, სახში თუ მამა მიიღებს, დედა, რაღაცა რაჯობია, მამა, ან არავინ და შვილმა ყოველთვის მას გვერდზე ედომი ყავს, ესავი. და ტყავი გაძვრება, იმას კი არა. ედომს და ესავს გაძვრება ტყავი. ესე იგი მტერს, რომელიც ამას დაცინის, ავიწროებს, მართალია ომს არ უწყებს, არ კლავს, მაგრამ ყველანაირად ცდილობს შეავიწროს და გაახარებს მისი წარუმატებლობა, როცა სადღაც ფეხს წაიტეხს, გაახარებს თუნდაც საზღვარგარეთ გაქცევა მისი ქონება მე დამრჩება. ასე რომ ხო ხვდებით ახლა თანამედროვე კონტექსტში რა ადვილია საქმეა. მე ვფიქრობ, არაფერი რთული არ არის. იღებთ თუ არა იმას თანამედროვე კონტექსტში რომ გითხარით რატომ არის ეს ჩემთვის აქტუალური. თუ ტყუილია ესა, თუ მე ახლა ფანტაზიები ჩავრთე. იმიტომ რომ მეც მაწუხებდა ეს რატომ არის ეს წიგნი ჩემი საკითხავი. იმიტომ რომ მთელი წერილი ღვთისმსულიერია. მე ისრაელზე არ არის ლაპარაკი აქ არის ედომზე. ვინ არის ეს ედომი? ხო უნდა დავინტერესდე ესავი. რატომ ასეთი ყურადღება? და რატომ ასეთი დიდი სიყვარული? ღმერთზე რატომ ასეთი ვიგინდარული დამოკიდებულება ღმერთის სიტყვის მიმართ, რასაც ესავი და ბოლოს ეს ჰეროდე დიდი აკეთებს, ბოლოს უკვე რომ ქრისტეს დასდებს. სატანის ხელში რატო არის ეს იარაღი? ან რატო არ გაატარა ეგვიპტიდან შენი ძმები მოდიან 400 წელი არ გენახია მოკლედ გადავიდოდნენ მიდიოდნენ არ გაატარა ეს რა არაფერი ხვეწება ხო ისა რა ფულს მოგცემთ ვერცხლი და წყალი დაგვალები არაფერი არ მიცა პირიქით იმის შიშით რომ აქ არ შემოხვიდე და სამხედროები განულაგა წინ და საათთინა და კადეშ ვარნამდე რამდენი იხეტიალეს მერე როცა ყალიბდება მონარქია უნდა ნახოთ რასაკეთებს გვერდზე მეზობლად არის დასკუპებული და თვალყურს გულგრილად ადევნებს როგორ აწიოკებენ როგორც მეზობელი ძმა მეზობელ ძმას გვერდზე სუფეხებზე კიდეა რომ მიუხვდნენ ვიღაცეები აწიოკებენ და ეს კიდე უყურებს მე როგორც სახელმწიფო ორად გაყოფილი აქ უკვე ტრაგედია ისრაელიერის ტრაგედია ეს კარგი ეს აღთქმიშვილი არ არის მაგრამ აღთქმიშვილებიც რო გაიყვნენ 931 წელს ხო ძველი წელთაღრიცხვით და 10 ნახევარი იქით გადავიდა 1 ნახევარი აქით დაჩა ფაქტურად ორს მოიხსენიე ხომ არ შეგეშალოთ ბენიამინი იუდა და გამუდმებული კრიჭაში დგომა პირდაპირ შეტევები შეკვრა მტერთან არ ეხმარები ამ შენ ძმას მთელი ცხოვრების ისტორიაში ეგრე არ არის დების ჭხუბი ძმების ჭხუბი ბიძაშვილების ცოლისა და ქმარის ჭხუბი ხომ არის ესე და მithumetas როცა ქრისტიანი ხდება ფრთხილად იყოს ადამიანი იმიტომ რომ თუ მორწმუნე ხარ ხო იცი შესრულდება ყველაფერი არ წმენა აქ ხა საქართველოს წმენა არ გაიშვა რა შიოლაშვილისა და საპატრიარქოს წმენა როა ოჯახებში დამკვიდრებული იმიტომ არის ჩვენ რო გვემხობა ყველაფერი თავზე და არავინ ყურადღებას არ აქცევს საფრთხო წერილს სადაც ღმერთი გველაპარაკება იცით თუ არა ეს და როგორ ფარველობს ნახე ეგვიპტესაც დარიგებას აძლევს ეგვიპტეში იმიტომ რომ ცხოვრობდა აგ ეგვიპტე არის სად არის ედომი ეგვიპტე დღესაც არის ხო ისრაელი არის იმიტომ რომ ეგვიპტე ვიცით საიდან ყალიბდება აგარის იმიდან არის არაბები იზმაელი ეგეც გამრავლება ესეც პირდაპირ ესე იგი აბრაამის კურთხევა ესე იგი კურთხევა შესრულდა შთამომავლობაში გამრავლება და უფრო მეტი ქრისტეში სულ ყველა მაგის ოჯახის წევრი ვართ ხო შესრულდა ყველა სამივე ის შესრულდა როგორ ფიქრობთ
შემდეგ არ შესრულდება კიდე. ამიტომ თხილად ვიყოთ. ახლა ჩვენ ქრისტეში ყველა ახალი ყალიბდება და ყველა, მაგრამ ქრისტიანებს მტრები ყავთ ედომის სახით. რო ხო არ გონიათ ესაველების რა დალევს, კაენებს რა დალევს. და ღვთის სიტყვის მატარებელი დალოცვილია, კურთხეულია და მისი მაგენებელი დაწყევლილია. დღეს ტოტალური დაგმობა არის ღმერთისა. ეგრევე დაეტაკებიან ვინც ღვთის სიტყვას ავრცელებს კათედრიდან იქნება ეს თუ სახლიდან თუ საიდანაც გნება თუ YouTube-დან. არ მოწონთ არავის ეგ. და მე კი ვიცი რა შესრულდება. ამიტომ ჩემს ოჯახში თუ იქნება ვინმე ლიდერი, მამა, დედა, ღვთის იმას ედომივით მე არ მოვექცევი, ამას მასწავლის მე თუ ედომი ვარ, მას მისცა ეგა. აღთქმას დადებ ახლა ქრისტიანთან, ესე არ გავიგოთ, აღთქმას კი ის წამოწია, საღვთო წერილის გამავრცელებელია, საღვთო სიტყვის ნიჭი მისცა ღმერთმა და მე რო იმას დაცინვა დაუწყო. აი მამა ჩემი რო დამეცინა მე, ვითარცა ქრისტიანი, ხო ტყავი გამჯერებოდა ესავით. ამიტომ თხილად ვიყოთ მეგობრებო. ამის აქტუალობა არ დაკარგულა და არც დაიკარგება. აი რატომ არის ეს იგი თუ თქვენ მოგიხდება წაკითხვა ეს რა არის თუ არ იცით ძველი აღთქმა აქ ახლა ბევრ ამას ვერ გაგიგებთ ეს კონსპექტივით არის ედომის ისტორია მან და რატო და რა მოხდა და როდის არ გაატარა და რანაირად არის ეგ და როგორ დაამთავრებს ეს და აგერ როგორ შესრულდა სად არის დღეს რუკაზე ედომი ეს არის თავმავლობა სად არის არ არის სახელმწიფო ისრაელი კი არის ეგვიპტე არის სამწუხაროა და ესე სამწუხაროდ დაასრულა და ვერამე ვერ გაიმართლებს თავს ხო აფრთხილებდა აგერ სანამ ბაბილონი აწიუკებდა კიდე მანამდე გეუბნება აი მიმართ რატო აკეთებ ამას გაამაყებული ხარ მე ვერავინ ვერ მომწდება ბიჭო შენ ვერ მოგწდება შენ ძმას მიწვდა იქა და არ უნდა დაეხმარო ეს კიდე გახარებულია ჩემი სახლი ხო კარგად არის ხო და ღმერთი ეუბნება საშიც რო ახვიდე და ვაი იქაც მოგწდებიო ადამიანი ვერ მოგწდება ღმერთი მოგწდება მაკედონელმა ყველაზე მაღალი ადგილები აიღო ცნობილი ამბავია ხო სიდონი ტირი რას ლაპარაკობ სეირი რა სად უნდა დაჯდე რომელი მთაზე რო არ აგიღო აი რომელი მთა არის დღეს აუღებელი ეს ომალოს მთა არის თუ ყაზბეგი თუ რაღაც დღევანდელი ტექნიკით გაერთ ბომბას გამოუშხუილებენ რაღაცა იმიდან 500 კილომეტრიდან და საერთოდ აღარ იქნება ის ომალო სიმბოლო სიმაღლისა ან სვანეთი მესტიაში ვერ დაიმალება ადამიანი იმით რომ იცი რა სიმაღლეზე ვარ და თბილისის დედავატირე ვაკის ესე მოგწდები მანდაც თავარი ის კი არ არის სად დაიმალები და რომელი თაზეა ხვალ თავარი ის არის რა გაქვს თავში და რა რწმენა გაქვს და ძმა ყავდეს ღვთის სიტყვის ქადაგებელი და თან კიდე აღთქმადადებულია იაკობთან ხო ვიცით აღთქმადადებული ეს კაი ტიპი კი არისო ბოლო სანამ ღმერთმა მამას ეს საყრდენი არ გამოაცალა ბარზაკზე არ დააკოჭლა მანამდე კი ვერ მიხვდა რაზე იყო ლაპარაკი და რა გაიარა რა ტანჯვები თუ ამ აღთქმადადებული ქონდა ღმერთს და არა ის რომ ეს საუკეთესო ტიპი არის ან იმიტომ კი არა არჩია ისრაელერო ბიჭო ეს გადასარევი ხალხია არა ყველაზე ის არჩია რა აი მესაქონლეები მეჯოგეები რათა არ გამედიდურებულიყვნენ მაგრამ გამედიდურდა ისრაელიერი და დღესაც რა ყოყლოჩინაერად წარმოგვიდგება ამ დროს საერთოდ ქრისტე არ არის მაგათთან ქრისტეს გამყიდველები ქრისტე მიატოვებს მაგრამ აღთქმა როა დადებული ამიტომ არტოვებს ღმერთი მაგას და არა იმიტომ რომ კაი ტიპები არიან აღთქმა ქონდა იაკობთან დადებული იმიტომ არტოვებს და იაკობ რა ტიპია ხო გახსოვთ ისტორია და ბოლოს შეხვდა და ერკინებოდა თელეგრამღამე და ბოლოს დააკოჭლა რა აი მე მობრუნდა იაკობი მე იწამა ღმერთი და იგივე კურთხევა შვილებს საწოლიდან ყველა შვილებს და შვილიშვილებს ასე მთავრდება ძველი აღთქმის 50-ე და 59 თავი გახსოვთ ხო აი ამ რეფორმაცია მოხდა მის ტვინში მაგრამ არ მოიწონეს ნათესავებმა ასე რომ ცხოვრებაში მე მინახავს ესეთ არავის არ მოწონს იცი თქვენი გაქრისტიანება იმიტომ რომ თუ ლიბერალურად გაქრისტიანდები ეს მოეწონება ყველას ისევ იმაში დარჩება აი რაღაც ხდება ახლა ვთქვათ საქართველოში ყველა ქრისტიანია ლიბერალი აი სააკაშვილიც ინგა გრიგოლი აბა კითხეთ ინგა გრიგოლი ეს არ არის ქრისტიანი იტყვის რომ მე ქრისტიანი არ გამაგონო აბა ბესელიას კითხეთ ახლა ბესელიამ თავის ტრუსიკები რო გამოგვიფინა იქა და მთელი ამბავი ატყდა ეგ სანთლებით არ დარბოდა და დღესაც მღვდლებთან არ არის და ხატებთან აი ესეთი ქრისტიანობა მოწონთ ხო და როდესაც უკვე შენ ამას ვარსეუბნები და უკვე ნელ-ნელა დისტანცირებას ახდენ და პირველი მტერი შენი ახლობელია ქრისტემაც თქვა მტერი ყოველთვის ახლობელია და აგერა კაენი მტერია ძმის ახლობელია ესავი მტერია იაკობის ახლობელია იაკობიც ვერ დაიყვანს კაი ადამიანობით მაგრამ აღთქმადადებულია და ღმერთმა იმდენი გააკეთა რომ მაინც მიათრია თავისთან ისეთი იმი და იწამა და მანდედან თან აღთქმადადებული მესია უნდა მოვიდეს მანდ იესო ქრისტე უნდა მოვიდეს ისრაელი ერთგვარი ეს დატვირთვა ქონდა და არა ის რომ თავში აუვარდეს მაგარი ტიპები ვართ მაგარი არა ის არიან დღეს არ ხედავთ რა ხდება იქა მიტოვებული რო არ არის იმიტომ რომ ღმერთი თავის სიტყვას არ უღალატებს და არა ის რომ შენ ახარ კაი ტიპი
ხო, არც ერთ მშობელს შვილი არ გადაუგდია, თუნდაც ვიგინდა რა, იმიტომ რომ გენეტიკური კავშირი აქვს დადებული რომ მამა ვარ შენი. და ეგ არ ნიშნავს იმას, რომ ეხლა ეგ კაი ტიპი იყო. და თავში აქვს დავარდნილები, იცი რომ მე მეკუთვნეს. Ერთօր სიტყვას ვიყრი აბდია ბატონო. ეს ძალიან პრაქტიკულ მაგალითს ვიძლევა აბდია. უცად წავიკითხე მე ძალიან იმოქმედა ჩემზე. პატარა წინასწარმეტყველია, მცირე წინასწარმეტყველებიდან ერთი თავია. რაზია აბდია, თქვენი გეისაუბრეთ ერთօր სიტყვას ვიყრი რომ ჩვენ ვიცით ისრაელის ისტორია, რა დაიმა ისრაელის ხალხს როცა ღმერთს აუჯახდნენ, ღმერთს სიტყვას არ დაუჯერეს, სხვა ღმერთებს თაყვანი დაარღვიეს ღმერთის სიტყვა და ისინი იჯებიან ჩვენ მგები შევისწავლოთ რომ ბაბილონმა სამჯერ დაიპყრო, სამჯერ გაანადგურა, სამჯერ იქნენ გადასახლებული ეს ჩრდილოეთ ნაწილი სამხრეთის 722 წელს. და სამხრეთ ნაწილი იყო სამჯერ გადასახლებული პირველად 605 წელს, როდესაც დანიელი იქნა წაყვანილი. თავისთავად, როდესაც ადამიანს რაღაცა ემართება და ღმერთი უგზავნის ამ ესე ვთქვათ სასჯელს, ხო, ქრისტიანს სასჯელს კი არ უგზავნის, ქრისტიანს უგზავნის გამოსასწორებლად, რომ ქრისტიანი ჩაფიქრდეს, როდესაც ქრისტიანი გადაუხევს გზაზე ღმერთი რაღაცა შეამთხოვს, ასე ვთქვათ, არ ვიცი ზუსტად როგორანაირად, რომ დაფიქრდეს, მოტრიალდეს, დადგეს იმ გზაზე, წამოდგეს ფეხზე. და დაიმართა ისრაელ ხალხს. ყველაფერი დაიწყეს ღმერთმა როგორ გააკეთა, რა გააკეთა მათთვის, რა ერი იყო ესაიას ჩვენ ვსაუბრობთ ღმერთი ყოველთვის ახსენებდა თქვენ არაფერი არ იყავით ტალახიდან ამოგიყვანეთ, ერად გაქციეთ და მართლა არაფერს არ წარმოადგენდნენ და ესეთი მადლი და წყალობაა ჩვენა. რატომ აირჩია ღმერთმა ისრაელი ხალხი? იმიტომ რომ აიჩვენებიან თავისი წყალობა, აი როგორი წყალობელია, რომ ესეთ არა ხალხს რომელიც არაფერს არ წარმოადგენდა, როგორი მადლი და წყალობაა ჩვენ და როგორ ძლიერ ერად აქცია. ისინი უნდა ყოფილიყვნენ შუქურა ხალხს უნდა დაენახათ ეს. მაგრამ ისრაელმა ხალხმა ეს არ გააკეთა. ღმერთი ამას გააკეთებს თავის დროზე, მაგრამ რო არ გააკეთა, ამისათვის ისინი დაისაჯენ. მაგრამ საინტერესოა მეორე მხარე, როცა უყურებ რომ ადამიანს ესეთი რაღაცა შეემთხვა, ისრაელ ხალხს ესეთი რამე შეემთხვა, შენ როგორი რეაქცია უნდა გქონდეს და როგორი რეაქცია ჰქონდა ედომელებს. ედომელები ხო იყვნენ ესაიას შტოდან, ესავის შტოდან იყვნენ წამოვიდნენ იაკობი და ესავი და დაშორდნენ ხო ვიცით იაკობი და ესავი დაშორდნენ. ესავმაც მიიღო ძალიან დიდი კურთხევა იაკობისაგან, რომ ის გამრავდებოდა, გაიზრდებოდა, ძლიერიერი იქნებოდა და მართლაც ესე ახდა ეს, მაგრამ ეს ედომელები დაშორდნენ ღმერთს, ხო? და ღმერთთან არ იყვნენ და როდესაც თავის ძმას ძმათ ეკუთვნოდა, ერთი შტოდან გამოდიოდნენ, ხო, იაკობის შტოდან მოდიოდა. ეს დაემართა, მათი რეაქცია როგორი იყო და ისინი დასცინოდნენ იაკობს, ისრაელ ხალხს, უხაროდათ ისრაელის დაცემა, უხაროდათ როდესაც გაიგეს, რომ ბაბილონმა გაანადგურა. უფრო მეტიც, როდესაც ისინი ცხოვრობდნენ ედომი ნიშნავს წითურს, ისინი ცხოვრობდნენ ისეთ კლდეში ცხოვრობდნენ, რომელიც წითელი იყო სადღაც მაღლობზე და იზახდნენ, რომ ჩვენ ისეთ ადგილზე ვარ, აქ ვერავინ ვერ მოგვეკარება, ვერავინ ვერ დაგვიპყროს, ვერავინ გაგვანადგურებს. და როდესაც ისრაელი იქნა გაცამტვერებული ბაბილონის მიერ, ისინი ჩამოვიდნენ და გაძარცვეს, მარადიორობა დაიწყეს, გაძარცვეს ისრაელი ხალხი და ღმერთი მიუბრუნდა ედომის ხალხს ეუბნება, რომ თქვენ ესე გონიათ რომ ვერავინ ვერ დაგიპყრობთ, ვერავინ ვერ მოგეკარებათ, იმიტომ რომ ესე გამაგრებული ხართ. არა, თქვენ რომ თქვენ ძმაზე ესე გაიცინეთ, თქვენ ძმის წაქცევა ესე რომ გაგიხარდათ, თქვენ უარესი დაგემართებათ. როგორც იქცეოდი, ისე მოგიქცევიან, სამაგიეროდ მოგეზღვება. და მართლაც ედომი მე შემდეგ იყო განადგურებული და უკვე აღარ ჩანს ისტორიაში. ჩვენ ვიცით ჰეროდე მეფე მოდის, ეგ ედომის შტოდან იყო და მას არ ეკუთვნოდა მეფობა და ყველანაირად ჰეროდე ცდილობდა რომ ეს მეფობა გაემტკიცებინა და იმიტომ რომ მან მოიყვანა იუდა მაკაბელის შტოდან მოიყვანა ქალი, რათა თავის სამეფო გაემტკიცებინა, იყო ედომის შტოდან. და ეს რას მასწავლის, როდესაც ადამიანს რაღაცა დაემართება, რაღაც შემთხვევა ადამიანს ყოველთვის ესე არის, აი ხო ღირსი იყო, აი ხო ესე რომ დაემართა ღმერთი, შენ გულსაც უყურებს, შენ რეაქციაც უყურებს, იმას რომ დაემართა სამართლიანად დაემართა, ისრაელ ხალხს რომ დაემართა სამართლიანად დაემართა, მაგრამ შენ როგორი რეაქცია უნდა გქონდეს? უნდა გაგიხარდეს სხვა ადამიანის წაქცევა, არა. ღმერთი ამასაც უყურებს და ყველა ჩვენი აქცენტი იმაზე კი არ უნდა გადავიტანოთ მეორე ადამიანზე, ჩვენ ყოველთვის ჩვენ გულინდა შევამოწმოთ. მე რას ვფიქრობ ამ მდგომარეობაში? მე მიხარია სხვის წაქცევა, მიხარია სხვის შეცდომა, მიხარია სხვა დრო დაეცა თუ ბლოცულო, მინდა რომ გამოსწორდეს, მინდა რომ წამოდგეს, ვეხმარები თუ არა, განვიცდი მასთან თუ არა. ძალიან პრაქტიკულია ჩვენ ცხოვრებაში ძალიან გვხდება ესეთი რაღაცები და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ჩვენ სად ვდგევართ. არ გადავიტანოთ აქცენტი სხვა ადამიანზე. ვინა ვართ, სად ვდგევართ, ჩვენი გული როგორაა ღმერთის წინაშე გასწორებული. ფიქრობდი, იმიტომ რომ ამასთანაც სამებაზეც იყო საუბარი და სწორი გაგება უნდა მქონდეს რაღაც საკითხებზე თუ არა. მაგრამ ნებისმიერ საკითხში ხო, მაგრამ ამით მათემატიკა. რო ვიზახდე რომ მე ვარ მათემატიკოსი, თავისთავად რომ მქონდეს არასწორი გაგება ფორმულების, მათემატიკოსს არ ჩავიტვლებით და თავისთავად მათემატიკა თუ მათემატიკოსი ვარ, უნდა ვიცოდეს მათემატიკას სწორედ, ზუსტად. არასწორი მათემატიკის ცოდნა მე მათემატიკოსად არ გამხდის. ასევე ისტორიაში თუ მაგალითად ვიზახი რომ ლენინი დაიბადა 1890 წელს, არ არის სწორედ, 70 წელს დაიბადა. შეცდომა თუ არასწორად ვიცი, ესე ისტორიკოსიც არა ვარ. როდესაც ჩვენ ბიბლიასთან მივიღოთ, რა თქმა უნდა, ბიბლიაში ღმერთის სწორედ ცოდნა აუცილებელია, იმიტომ რომ არასწორად ისედაც ვიცით ღმერთი და ბიბლია იმისთვისა რომ გაგვაგებინოთ ღმერთი ვინ არის, რა არის და როგორ მოქმედებს და როგორაა განცხადებული ბიბლიაში. ზოგი ძალიან ბილად უდგება, მაგრამ მე ვუდგები ისეთი საკითხები, რაც აუცილებელია, ქრისტიანმა აუცილებლად უნდა იცოდეს და სწორედ უნდა იცოდეს. დამახინებთ ისედაც ვიცით, ისედაც ადამიანები ყოველთვის ვართ
ლავირებას ვაკეთებ, ვცდილობთ რომ ბიბლია მოვარგოთ ჩვენ ცხოვრებას, ბიბლია მოვარგოთ ჩვენ აზრებს, ბიბლია მოვარგოთ ჩვენ საქციელს და ისედაც ამის მიმართ გვაქვს ჩვენ მიდრეკილება და კიდევ ამას თუ დავამატებთ რომ ვიტყვით რომ არასწორად ცოდნა ღმერთის ეს მნიშვნელოვანი არ არის, უბრალოდ გავაუარესებ ჩვენ მდგომარეობაში. ბიბლიაში რაც გადმოცემულია, რაც გასაგებად არის, ძალიან გასაგებად არის ადამიანი რო გადარჩეს რომ რა თქმა უნდა ღმერთი გვეცხადება ჩვენ, გვესაუბრება და ძალიან კარგი ჩანს მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სული წმინდა, ხო? ძალიან მარტივად ჩანს გასაგებად. მამამ გამოაგზავნა თავის ძე, მისი მორწმუნე რო გადარჩეს, ესე იგი მამამ ძემ გამოაგზავნა. ძე გვეუბნება, იესო ქრისტე გვეუბნება რომ ვინც მე მიხილა, მამა იხილა, ესე იგი ერთი და ისევე თვისება, კეთილ თვისებას ატარებენ. ასევე იესო ქრისტეს ძახის როცა ეკითხება რას ფიქრობთ ჩემზე, ვინ ვარ მე და როეუნებიან ზოგი ამას იძახის, ზოგი ამას და როცა პეტრე ეტყვის, პეტრეს ეუბნება რომ შენ გაგიმხილა ჩემმა მამამ, რომელიც ზეცაშია. ნახე, მამა არის ზეცაში, იმან გაგიმხილა. აქაც ჩვენ ხედავთ რომ მამაც ზეცაშია, ძე ესაუბრება პეტრეს. როცა იესო ქრისტე მედის მე უნდა წავიდე, რათა სული წმინდა მოვიდეს, სული წმინდის დანიშნულებაა რომ გაგაგებინოს ის რაც მე გაგაკეთებინე. ამიტომ იყო როდესაც მოციქულები მიდიოდნენ და ქადაგებდნენ იესო ქრისტეს ქადაგებდნენ და ვიღაცა ეთქვის, აი რატომ ქადაგებს იესო ქრისტეს? რატომ არ ქადაგებენ მამას ან ძეს სული წმინდას ვიღაცა ეთქვის, ხო? არა, იმიტომ რომ სული წმინდა როცა ადამიანშია, სული წმინდა ასაუბრებს იესო ქრისტეზე და ეს არის სული წმინდის ნაყოფები, როცა იესო ქრისტეს სწორედ იცნობ და მას ქადაგებ და მას ახარებ და მამის ნება ეს ზუსტად ეს არის. ბიბლიაში ყველაფერი ძალიან კარგად გაცხადებული და ბიბლიას როცა ვკითხულობთ, ორ ამას გვგებინებს, ერთ დაგვანახებს ღმერთი ვინ არის და დაგვანახებს ჩვენ ვინა ვართ, ჩვენი გული როგორაა და როცა აბდიას ვკითხულობთ, ზუსტად რამდენჯერ ჩავფიქრებულა რომ ვიღაცას რაღაცა დაემართა, გამიფიქრებია, ჩემი გული როგორ მდგომარეობაში იყო, ის კი არ მაინტერესებს იმას რა დაემართა, მაგრამ მე მაინტერესებს ჩემი გული როგორ იყო, გავბოროტდი თუ არა, შევიზღეს ადამიანი თუ არა, როგორ მივდექ იმის მდგომარეობას, მის აქციას, მის შეცდომებს და რომ გადავხედე ჩემ გულში და რომ დავინახო რომ არ მქონდა ამ ადამიანის მიმართ ან ბოღმა, ან რა კაია რომ ეს დაემართა, ან რა კაია ეს რომ წაიქცა, შეცდომები რომ დაუშვა, აი მე უკეთესი ვარ მასე, ესეთი რაღაცა რომ არა უხმოვაჩერე ჩემ გულში, მე გამიხარდა ეს. იმიტომ რომ ეს არ არის სწორი. ამიტომ ყოველთვის, როდესაც რაღაცა ხდება ირგვლივ, ჩვენ სხვებზე კი არ უნდა გადავიტანოთ აქცენტი, არამედ ჩვენ თავს უნდა ჩაუგულეთ, ვინა ვართ, სად ვართ და როგორი ვართ. და ეს იყო ედომის პრობლემა და ყველა ადამიანი თავისებურად პატარა ედომსაც ატარებს, ედომი არის ცოდვილი ადამიანის ბუნება, ხო და ჩვენშიც ეს არის. მე ეს დავინახე აბდიას ციკში და საინტერესო იყო, მოკლედ წინასწარმეტყველი ერთ თავიანი და ბევრი რაღაცა კარგი წერია. ძალიან კარგი. ჩვენ უკვე ის მხსნელი გვყავს და ამ ოკეანეში გაკვეხებული ვართ ამ იმაში და ვდივდებებთ, არ არის პრობლემა. ასევე თქვენც ეს ჩამოინცვით თავზე და საქართველოში აი გრიგალს გამოწვევს ამ სოციუმით თქვენ აცდებით. ამიტომ საჭირო ამის ცოდნა კარგად და აბდია რამდენად აქტუალური არის ჩვენთვის და რატომ არის ეს მოქცეული და დატანებული ძველი აღთქმის ციკში, სადაც ძველი აღთქმის არის ერთთავიანი, სხვა ერთთავიანი წიგნი თქვენ არ შეხვდება, წინასწარმეტყველი 21 მუხლით და თანამედროვე დროს იმით არის გამორჩეული ეს ისრაელერზე არ არის ედომზე და ამიტომ საჭირო არის ელემენტარული პრეისტორია, ვინ არის ედომი, საიდან მოდის და ბიბლია გვეუბნება ამაზე პასუხს, რომ ედომი იგივე ესავი არის ისააკის შვილი, იაკობის ტყუპის ცალი ძმა ესავი და ამის ისტორია ამით არის საინტერესო. რა კავშირშია ეს თანამედროვე ქრისტიანულ სამყაროსთან, ამასაც ამ კონტექსტში გარკვეული აქცენტები დავსვით და შესაბამისად რაღაც კიდევ უფრო ჩვენს აზროვნებას ბიძგი მისცა ქრისტიანულმა რწმენამ, რომ უფრო მეტად დავახლოვდეთ ღმერთს. მოგესალმებით ყველას. აბდია სახელი ნიშნავს უფლის მსახურს. თავდება იახ, ესე იგი იახვე ღმერთზე მიუთითებს უფალზე და ამიტომ არის ეს უფლის სახელი. მის შესახებ არაფერი ბიოგრაფიული დამატებით ინფორმაცია ჩვენთვის ბიბლიიდან არ არის მოწოდებული. ეს მიეკუთვნება ერთ-ერთ წინასწარმეტყველს, რომელიც ითვლება თითქოს ანონიმიურ წინასწარმეტყველი არის. იმდენად გავრცელებული იყო ეს სახელი აბდია იმ პერიოდში, რომ თვითონ შეიძლება ყოფილიყო ნებისმიერი ადამიანი, აი როგორც ახლა ინგლისურ სამყაროში გავრცელებულია ეს სახელი ჯონი, აი ესე იყო მაშინ აბდია. ეს წინასწარმეტყველება 21 მუხლიანი სულ ძირითადად შეეხება ესავს. ვინ იყო ესავი? რას ნიშნავს მისი სახელი? ესე იგი, თვითონ სიტყვა ესავი ითარგმნება როგორც კეთება, მუშაობა. მისი მეორე სახელი იყო ედომი. ედომი ითარგმნება როგორც წითელი, ან წითელი თიხისგან. ერთ-ერთი მნიშვნელობა არის გავარვარება, გაწითლება. და სიტყვა ედომის მონათესავე სიტყვა არის ადამი. საკმაოდ ახლოს ადგას წარმოთქმიდებს თუნდაც წითელი თიხისაგან. დაბადების ციკში 25 თავში ჩვენ გვაქვს ის ამბავი მოწოდებული თხრობითი სიუჟეტი, რომელიც ახასიათებს ამ პიროვნებას. თუ როგორი იყო, რა ინტერესები ჰქონდა, უყვარდა მას ნადირობა და ჭამას უფრო პირველად აყენებდა, ვიდრე იმ ფაქტს, რომ ის იყო
პირმშო იაკობისა და პირმშოებს ევალებოდათ ყოფილიყვნენ ოჯახში ღმერთის ინფორმაციის მიმტანი ოჯახის წევრებთან, როგორც ოჯახის მღვდელმსახური. იგი 25 თავის ბოლოს ასეთი რამ წერია. უთხრა ესავმა იაკობს, გთხოვ, მაჭამე წითელი, ეგ წითელი, რადგან მოქანცული ვარ. ამიტომ ეწოდა სახელად ედომი. ეს ფრაზა ჩართული არის, როგორც სულიწმიდის მიერ ჩვენს მოწოდებული ამბავი თუ რატომ დაერქვა ესავს, რომლის სახელია ეს კეთება, მუშაობა, ედომი, წითელი თიხისგან. იაკობმა ასე უპასუხა, მომყიდე დღეს შენი პირმშოობა. იაკობის სახელი ხომ ცბიერს ნიშნავს, მატყუარას, ფეხის დამდებს. ესავმა თქვა, სიკვდილის პირას ვარ, რაღაც მინდა პირმშოობა. უთხრა იაკობმა, შემომფიცე. ესავმა შეჰფიცა და მიყიდა იაკობს თავისი პირმშოება. და სულ ბოლო მუხლი ასე მთავრდება. დაბადების წიგნის 25 თავში მისცა იაკობმა ესავს პური და ოსპის შეჭამანდი, ჭამა სვა, ადგა და წავიდა. ასე აიგდო ესავმა თავისი პირმშოება. ზეგი აქ ვხედავთ თუ როგორი პიროვნებაა ზავი, მას არ უყვარს ღმერთი, არ აინტერესებს ეს და არაფრად არ დაგიდებთ აი ამ დიდ კაცობრიობას, რომელიც პირმშოობას, კურთხევას მოჰყვება. ედომის სახელი თვითონ ბიბლიაში კიდევ არის როგორც სეყირი. სეყირის მთაზე იყო ის დასახლებული და წინასწარმეტყველებში ცნობილი არის ესეთი ადგილები, სადაც ესავის ნაცვლად და ედომის ნაცვლად მოიხსენებდნენ სეყირს. სეყირი ითარგმნება როგორც თმიანი, ბანჯგვლიანი, ჯანგარა. ესეთ მნიშვნელობა არის უხეში და გაუთლელი. ესეთი იყო ეს პიროვნება. თავიდან, როდესაც რებეკა დიდი ხნის უშვილობის შემდეგ დაფეხმძიმდა, მისმა მეუღლემ ისაკმა ილოცვა მის შესახებ. აღმოჩნდა, რომ მის მუცელში უღინაყოფი იყო და ერთმანეთს ფეხს უტყავდნენ. უთხრა უფალმა ფეხმძიმე რებეკას, ფეხმძიმეს მე ჩავთე, თქვენთვის რომ გასაგები იყოს, 25 თავის 23 მუხლია ეს დაბადების წიგნში. მერთი აუხსნის და წინასწარ გააგებინებს რებეკას თუ რაშია საქმე. 2 ერია შენს მუცელში, 2 ხალხი, ერთი მეორეზე ძლიერი იქნება და უფროსი დაემონება უმცროს. აი ეს რომ სცოდნოდა და ბოლომდე რწმენაში ქონოდა რებეკას, ბევრი რაღაცა სხვანაირად მოხდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ხშირად ხდება ხოლმე, რომ ადამიანები თავის თავზე იღებენ ინიციატივას და ისეთ შეცდომებს ჩაიდარენ, რომელიც ცხოვრებას ცვლის ხოლმე სამწუხაროდ უარესობისკენ. ხოლო ქართულში არ გამოიკვეთება ის, რაც ამ მუხლში არის მოცემული. ქართულში რომ წერია 2 ერია შენს მუცელში, 2 ხალხიო, თითქოს სინონიმები არის. მაგრამ ინგლისურში და რუსულში კარგად არის მითითება იმაზე, თუ რაზე არის აქცენტი დასმული. რუსულად წავიკითხავ. 2 различных народа. ინგლისურში არის 2 სხვადასხვა ტიპის ხალხია შენს საშოშიო. ესე იგი, ესავი და იაკობი წარმოადგენენ ისეთ პიროვნებებს, რომლებიც არიან პროტოტიპები 2 სხვადასხვა კატეგორიის ადამიანებისა. თუ ვისთვის რა არის უფრო მნიშვნელოვანი. და უკვე აი ამ კუთხიდან აბდია წინასწარმეტყველის ეს 21 მუხლიანი თავი არის ძალიან მნიშვნელოვანი. და თქვენ დასვით აქცენტი იმაზე, თუ რატომ არის ეს ძალიან აქტუალური, თუნდაც ჩვენს პირობებში, ჩვენ საუკუნეში, 21 საუკუნეში. იმიტომ რომ აქ საბოლოო ჯამში მინიშნება იმაზე, თუ როგორი ადამიანი არის ედომი, ვინ შეიძლება მიემსგავსოს ედომს, რომელი ტიპის ადამიანები არიან ედომისთვის დამახასიათებელი თვისების მატარებლები და რომელი არის იაკობი. ხლა, იაკობი არ იყო სრულყოფილი ადამიანი. მისი სახელი რომ ცბიერს ნიშნავს, ცოდვილი ადამიანი ასეთია. მაგრამ ღმერთმა დაინახა იაკობში, რომ მისი ინტერესები უფრო მეტად ჭამაგი არ იყო, ანადირობა, გართობა, ქალები და ამ დაგვარი რამ. არამედ ის უფრო იყო, იზრდებოდა კარავში, აინტერესებდა თუ რა საუბრობდნენ ღმერთის შესახებ. მისი მამა ისაკი, ის 15 წლის იყო, როდესაც აბრაამი გარდაიცვალა, ისაკის მამა. და ესე იგი 15 წლამდე მას ჰქონდა იმის საშუალება, რომ აბრაამისთვისაც მოესმინა. ეს თარიღების შეპირისპირებით შეიძლება მივხვდეთ და დავასკვნათ. და თვითონ როგორი პიროვნება იყო, შემდეგ მისი ცხოვრებაც გვაჩვენებს. მაგრამ აქ ბიბლიაში მოწოდებულია, რომ იაკობი საბოლოო ჯამში გამოიცვლება ღმერთთან ჭიდილის, კამათის, თერგი, ამბები რომ მას თავს გადახდება მას შემდეგ და გახდება ისრაელი, ღვთის თავადი.
კნязь ბურჟი. კიდევ ერთი მნიშვნელობა არის ღმერთთან ერთად გამარჯვებელი. იაკობზე ბევრი თავი არის მიძღვნილი ძველ აღთქმაში. ეხლა ჩვენ მაგაზე არ ვისაუბრებთ, მაგრამ აი შეპირების პირელისთვის რომ ორი პერსონაჟი ერთად წარმოვიდგინოთ, მნიშვნელოვანი მომენტია. აბდია წინასწარმეტყველის პირველი მუხლი იწყება ასე, ძალიან მოკლედ და ლაკონურად. აბდიას ხილვა, ასე ამბობს უფალი ღმერთი ედომზე. ამბავი გვესვა უფლისგან, მაცნები დაეგზავნათ ხალხებს, ადექით გავიდეთ ედომის წინააღმდეგ საბრძოლოდ. ესე იგი, ღმერთი უპირისპირდება ედომის მსგავს პიროვნებას. ღმერთს არ მოსწონს ედომის იგივე სეყილის, იგივე ესავის დამიჯნულობა ცხოვრებაზე თუ რა არის მნიშვნელოვანი. აჰა, დაგამცირებ ხალხთა შორის, მოძულებული ხარ ფრიად. გაცთუნა შენმა გულის ამპარტავნებამ, კლდის ნაპრალში დასახლებულო, შენი სადგომის სიმაღლეებში, გულში ამბობ, ვინ დამცემს მიწამდეო, ეს წერია მესამე მუხლში. ამპარტავნებამ, სხვა ვერსიაში და სხვა ენაზე, უფრო ითარგმნება ჩვენთვის უფრო ნაცნობი სიტყვით, რაც წარმოადგენს სიამაყეს. ამპარტავნებაც ვიცით და გამოიყენება თანამედროვე ქართულში, მაგრამ სიამაყე უფრო გამოხატავს იმ საზეღარ თვისებას ცოდვილი ადამიანის, რომელიც ღმერთს ეჯავრება. მაგის მოусმინე, მქონდა ამის საშუალება იმის შემდეგ, რაც ამ თავზე იყო საუბარი და იქიდან კიდევ ბევრი რაღაცა ნათელი გახდა ჩემთვის და მის ამ ქადაგებლის მიერ მოწოდებული პარალელური ადგილებიც მინდა გაგიზიაროთ თქვენ. ესე იგი, სიამაყე არის უფრო საზღარი თვისება ღმერთის თვალში, თუნდაც ბოროტების მზრახველი გული, ან თქვენ წარმოიდგინეთ თუნდაც სისხლით მოსვლილი ხელები. ესე იგი, ადამიანის სისხლსო დაგვილი მკვლელობა. ეს ჩვენთვის არის მოწოდებული იგავების წიგნში. მე-6 თავის, მე-16 მუხლიდან მოგაწყვით იგავებში. 6 რამს ძულს უფალს და 7 რამე ზიზღება. ამპარტავანი თვალები, მატყუარა ენა, უდანაშაულო სისხლის დამღვრელი ხელები, ბოროტების მზრახველი გული, საბოროტოდ აჩქარებული ფეხები, ცრუ მოწმე სიცოცხლის გამავრცელებელი და მე-7 არის ძმათა შორის განხეთქილების მთესველი. აი ნახეთ, აი ამ ჩამონათვალში, ამ 7 სასიცხარით ცოდვილი ადამიანისა, მერთი პირველ ადგილას აყენებს სიამაყეს, რომელიც აქ დაწერილია როგორც ამპარტავანი თვალები. ამპარტავნობა ისეთი თვისებაა, რომელიც არ იმალება. შეიძლება ბოროტის ზრახვები ადამიანთან დამალოს, არ გაამჟღავნოს რაღაც დრომდე. მაგრამ ამპარტავნება ძალიან ხშირად გამომჟღავნდება ხოლმე უბრალო ურთიერთობაში ადამიანებს შორის, იმიტომ რომ როდესაც პიროვნებას თავის თავზე დიდი წარმოდგენა აქვს და რაღაცა თვისებებით ამაყობს და სხვას ფაქტიურად ზემოდან უყურებს, შენ ვინ ხარ? მე ვარ ჭკვიანი, მაგარი, ბევრი რამის შემძლე. ეს არის ისეთი თვისება ადამიანისა, რომელიც არ უნდა ახასიათებს ღმერთის მოსიყვარული პიროვნებას. სიამაყე არის საზიზღრობა ღმერთის თვალში და ესავისთვის აი ეს იყო დამახასიათებელი. ამპარტავნობა, სიამაყე, ის დასახლდა კლდის ნაპრალთან ახლოს და ესეთი რამ წარმოიდგინა, რომ მას ვერავინ ვერ სძლევდა. ვინ დამცემს მიწამდეო. მე-4 მუხლში მოწოდებული არის ესავის ფიქრები, რომლებიც ასევე მის პიროვნებაზე მეტყველებს. არწივივით მაღლა რომ აიჭრა, ვარსკვლავთა შორისაც რომ დაიდო ბუდე, ნახეთ, რას ფიქრობს ესავი. ზემოთ უნდა მაღლა აჭრა და ვარსკვლავთა შორისაც ბუდის დადება. აი ამ მუხლმა ჩვენ უნდა გაგვახსენოს სატანის პიროვნება, რომელიც ღმერთს ეპაეკრება და უფრო მაღლა უნდა თავის თავი წარმოიდგინოს. პარალელური ადგილი არის ესაია წინასწარმეტყველის მე-14 თავში, მოწოდებულ მე-11, მე-15 მუხლებზე, სადაც სატანის პიროვნებაზე, დაცემულ ანგელოზზე არის საუბარი. კითხულობ, მე-11 მუხლიდან, ესაია, მე-14 თავი. ქვესკნელს ჩაეშვა შენი ბრწყინვალება და შენი ებნების ხმა. ქვეშ მატლი გიგია და ზედ ჭიაღუა გახურავს. როგორ ჩამოვარდი ციდან მნათობო, ძეო განთიადისა, მიწამდე ჩამოემხე, ერთად დამძაბუნებულო. გულში ამბობდი, ცამდია ვმახვდები, ღვთის ვარსკვლავთა ზემოთ ავიმაღლებ ტახტს. საკრებულო მთაზე დავჯდები, ჩრდილოეთის კიდეებზე. ღრუბლებს ზემოთ ავმახვდები, უზენაეს დავემსგავსები. თუმცა ქვესკნელში იქნები ჩაგდებული, შავეთის ჯურღმულებში. ინახეთ, ანგელოზი, რომელიც ერთ ეტაპზე იყო მნათობი, ძე განთიადისა, ესე იგი, სინათლის ანგელოზი ღმერთის მიერ მას ასე შექმნილი,
ის აუმხედდა ღმერთს, აუჯანყდა და როცა მოინდომა თავი უფრო მაღლა წარმოედგინა, როგორც ესაიაში წერია, ქვესკნელში იქნება ჩაგდებული შავეთის ჯურმუხში და ეს იმიტომ არის მნიშვნელოვანი, როგორც პარაული ადგილი აბდია წინასწარმეტყველის ამ მუხლისა, იმიტომ რომ მეოთხე მუხლით ასე მთავრდება. იქიდანაც დაგცემს ძირს ამბობს უფალი. ესე იგი, ედომის ესავის მსგავსი პიროვნებები აუცილებლად დაემხობიან და ჯურმუხში ჩაიგდებიან, იმიტომ რომ ამ პარტავნება სიამაყე არის როგორც კეთროვანი დაავადება მათ ცოდვილ ბუნებას რო ჭამს. ეს არის სისაზრისღე ღმერთის თვალში. მეხუთე მუხლში ხედავთ, რომ თავად ღმერთი უპირისპირდება ასეთ პიროვნებას და ეს უფრო სასტიკი მტერია, ვიდრე ნებისმიერი ადამიანი შეიძლება მტრედ გადაგეკიდოს. ნახეთ, ქურდები რო დაგცემოდნენ თავს, ან ღამის ყაჩაღები, ასე არ გაჩანაგდებოდნენ. განამხოლოდ თავის სამყოფს არ მოიპარავდნენ ქურდები. უზმის კრეფამით რომ შემოქცეოდნენ, განაცოტა ყურძენს მაინც არ დაგიტოვებდნენო. ებრაელთა მიმართ წერილში მეათე თავის 30-ე მუხლიდან წაკითხავთ. მე მეკუთვნის შურისკება და სამაგიეროს მისვლა და კიდევ განიკითხავს უფალი თავის ხალხს. და მნიშვნელოვანი მუხლი 31 მუხლი შემაძრწუნებელია ცოცხალი ღვთის ხელში ჩავარდნა. ესე იგი, როდესაც ღმერთი შენზე განრისხებულია, ეს უფრო საშინელება ვიდრე ნებისმიერმა ადამიანმა რომ ჩაიფიქროს, რომ შენ გიმუხთლოს. და ნახეთ, მეხუთე მუხლში ეს წერია, რომ ყაჩაღები რო გადამტარებოდნენ ესავს, ან კიდე ქურდები რომ იპარულიყვნენ მის საგანძურებთან, ეს უფრო მისთვის უკეთესი იქნებოდა, ვიდრე ის ფაქტი, რომ თვითონ ღმერთი დაუპირისპირდა მას, ის გახდა მისი მტერი და შემაძრწუნებელია ცოცხალი ღვთის ხელში ჩავარდნა. თვითონ უფალიც ამას ამბობს ლუკას ახარებას მე-12 თავის მე-5 მუხლზე ვიკითხავ. გეშინოდეთ იმისა, ვისაც მოკვლის შემდეგ გეენაში ჩაგდების ხელმწიფება აქვს. აი, ვისი უნდა გეშინოდეთო. მე-6 მუხლი აბდია წინასწარმეტყველის ამ ერთთავიან ციკლში არის როგორც გასაღები მუხლი. ამას ჩვენ მაგ გიგვეუბნება. იმიტომ რომ ასეთი რამ წერია ესაზე. როგორ გაძარცულა ესავი, როგორ გაუჩხრეკიათ ესავის საგანძურებიო. ნახეთ, გაჩხრეკა, გამოძიებაზე არის აქცენტი ამ მუხლში. ესე იგი, ღმერთი ყველაფერს იკვლევს, ჩხრეკს და რაც არ უნდა კლდეში ამოკვეთილ ქალაქში აფარო თავი. არქეოლოგიური გათხრებით ცნობილია, რომ პეტრა იყო ესეთი ციხესიმაგრე. ესავის მოდგმისაცაც ისინი თავს აფარებდნენ და მაშინდელი სამხედრო თვალსაზრისით მიუდგომელი ადგილი იყო და ის ამაზე ამყარებდა იმედს, რომ მტერი მას ვერაფერს დააკლებდა. მაგრამ ღმერთი ყველაფერს იკვლევს, ჩხრეკს და მისი საგანძურები მეტროს ღმერთის თვალწინ არის. იერემია წინასწარმეტყველმა მე-17 თავის მე-10 მუხლში წერია: მე უფალი ვიკვლევ გულს და ვცდი თირკმელებს. რათა თითოეულს თავის საქმე და მიხედვით მივაგო. თირკმელები სხვა თარგმანში წერია, როგორც ნახე, მე ვარ გულთამხილავი და ზრახვათა გამომცნობელი. რუსულად არის испытываю внутренности. ესე იგი, ღმერთი ყველანაირ შინაგანს იკვლევს ადამიანისა და უფლის თვალწინ არის ყველაფერი ჩვენი ფიქრები, აზრები, მისწრაფებები, ემოციები, მიდრეკილებები. მან უწყვის ყველაფერი და უფალს ჩვენ ვერსად ვერ დავემალებით, რაც არ უნდა თის კენწეროზე გავიქცეთ. ახლა ედომს ასე მიმართავს მე-7 მუხლში. უფალი, საზღვრამდე გდევნა, ყველა შენმა მოკავშირემ, გიმუხთლეს და დაგძალეს შენთა მშვიდობით მაცხოვრებლებმა. შენივე პურის მჭამელებმა დაგიგეს მახე, გონიერება არ არის მათში. განა იმ დღეს არ იქნება, ამბობს უფალი, რომ მოვსპობ ბრძენკაცებს ედომში და მოვსპობ გონიერებას ესავის მთაზეო. აი, რატომ არის ჩართული მე-8 მუხლში თან ორჯერ მეორდება ის ფაქტი, რომ ედომელები ცნობილები იყვნენ იმ პერიოდში, იმ საუკუნეში, როგორც ბრძენკაცების წარმომადგენლები და ისინი ხასიათებდნენ გონიერებად. ესე იგი, იყვნენ იქ პიროვნებები, რომლებიც სახელგანთქმული იყვნენ, როგორც ჭკვიანები ან სამხედრო სტრატეგები, თუნდაც თავიანთი ეკონომიკური ბიზნესის კარგად მწარმოებლები. ამისთვის მეყურადღება არ ვიმექცევია, მაგრამ თუ გავიხსენებთ თვითონ სახელს ედომის შთამომავლებისა, ასეთ საინტერესო ფაქტს ამოვჭრიგავთ. ესავის, იგივე ედომის ძის სახელებია წერია დაბადების წიგნის 36 თავში. ელიფასი, ადას, ესავის ცოლის ძე. ვინ იყო ელიფასი? ესავის პირმშო. ელიფაზის
შვილებიც არის ჩამოთვლილი მე-11 მუხში დაბადების 36 თავში და პირველი წერია თემანი. თემანი, ომარი, ცეფო, გახთამი და კენაზი. ესენი იყვნენ ეს არის შვილიშვილები. მიაქცევთ ყურადღება ორ პირშოს, მის შვილსა და შვილიშვილს. ელიფაზი და თემანი. არ გახსენებთ ეს სახელები იმ პიროვნებას, რომელიც იობის წიგნშია და იობის წიგნი ხომ დაწერილია უფრო ადრე, ვიდრე დაბადების წიგნი. თუმცა დაბადების წიგნის ეს ადგილი 36 თავში, ეს არის ისტორიული მონათხრობი ჩვენთვის მოწოდებული, ოცულიწმის მიერ ჩაწერილი, მოხდა უფრო ადრე, შემდეგ იობის წიგნი დაიწერა და შემდეგ მოსეს დააწერნა ღმერთმა დაბადების წიგნი. და ელიფაზ თემანელი იყო იობის ერთ-ერთი მეგობარი და იმ სამ მეგობარში მოხსენებულია როგორც პირველი პიროვნება. წავიკითხავ იობი 2:11. გაიგო იობის ამ მეგობარმა ყველა ის უბედურება, რაც იობს დაატყდა თავს და მოვიდნენ თავთავიანთი ადგილებიდან. ელიფაზ თემანელი, ბილდად შუხელი და ცოფარ ნაყამათელი, შეიკრიბნენ თონთანაბრძოლისა და ნუგეშცემისთვის მისულიყვნენ. იგი ელიფაზი, რომელიც იობის წიგნში წერია, იყო თემანელი. ხოლო თემანი ჩვენ თქვით, რომ ის არის ესავის შვილიშვილი. ძალიან ხშირად იყო, რომ პიროვნების სახელი მე გაექმეოდა ქალაქს, შემდეგ შტოს და ეს მაშინ მიღებული პრაქტიკა იყო. ესე იგი, ელიფაზ თემანელი იობის მეგობარი იყო ედომის შტოდან, მისი შთამომავალი იყო და ითვლებოდა როგორც ერთ-ერთი ბრძენკაცი. და მისი სიტყვები ჩაწერილი იობის წიგნში იქ, სადაც ის ზოგადად საუბრობს, არ არის ხელწამოსაკრავი და მას აქვს ისეთი მართლაც ბრძნულად ჩამოყალიბებული აზრები, მაგრამ რითაც უპირისპირდება იობს, ის უკვე სხვა მომენტია, იობის წიგნზე არ ვისაუბრებთ. ესე იგი, როგორც აბდია წინასწარმეტყველის მერვე მუხში წერია, მის ერთთავიან წიგნში, ბრძენკაცებად და გონიერებად იყვნენ მიჩნეულები ესავის მთაზე მცხოვრებნი, მაგრამ მათ სიბრძნეს და გონიერებას მერთი დასცემს და გააბაიბულებს. იმიტომ რომ ეს არის ადამიანური სიბრძნე, ადამიანური გონიერება, რომელიც ვერაფრით ვერ დაუპირისპირდება ღვთიურ სიბრძნეს. შეგახსენებთ, რომ ელიფაზი ითარგმნება როგორც ღმერთი არის სუფთა ბაჯაღლო ოქრო და მეორე თარგმანი არის ღმერთი არის სწრაფ ზბოლელი, ის სწრაფად მოძრავი, ხოლო თემანი ითარგმნება როგორც სამხრეთი. ესეც მნიშვნელოვანი მომენტი მერვე მუხში მოცემული, რომ ადამიანური სიბრძნე არაფერი არ არის, ჯობია ვიყოთ ღმერთში სულელები ბჭყალებში, ესე იგი ადამიანი პიროვნება, რომელსაც სხვები მიწიერი ადამიანები შერაცხავენ უგნურად, კონდეს ღვთიური გამიზნულობა და დეგვიწოდონ ჩვენ უგუნურები, მაგრამ როდესაც მიწიერ ბრძენკაცობას შემულობ, ეს არის სიცაცის თქვენ ღმერთის თვალში, იმიტომ რომ შენ თუ ღმერთშენი ათეიზმით, ან კიდე უფრო უარესი კერთაყვანისმცემლობით უპირისპირდები, ყველაზე უგუნური ადამიანი ხარ, იმიტომ რომ არადისობას უპირისპირდები. ეს არის შთამომავლებები მოიაზრებოდნენ როგორც თამამი, მედგარი მებრძოლები, ვაშკაცები, მაგრამ ესეც იყო ადამიანური ვაშკაცობა, რომელიც საბოლოო ჯამში არაფერი არ არის და ეს მე-9 მუხში წერია. შედრკებიან შენი ვაშკაცები თემანო, რადგან მახვილით ამოწყდება ყოველი კაცი ესავის მთაზე. ნახეთ, გასაღები სიტყვა, ყოველი კაცი. რაც არ უნდა ვაშკაცი იყო, რაც არ უნდა გონიერი იყო, საბოლოო ჯამში ცოდვილი ადამიანის დასასრული არის ამოწყვეტა, გადაგვარება, დაღუპვა. ვიღაც კითხვას დასვავს, რომ რა იყო მაინც ესეთი საშინელება ედომის ან იგივე ესავის პიროვნებაში, რომელიც ღმერთს ეჯავრება. ერთი ეს გავიგებთ, რომ ის იყო ამაყი ადამიანი. კიდევ მე-10 მუხლიდან და შემდეგ მომდევნო მუხლებში ჩამოთვლილია ის პიროვნული თვისებები, რომელიც ეხანდელ ადამიანებს ზოგადად ძალიან ბევრს ახასიათებს. და აქედან უკვე ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ მისი პიროვნება თითქოს მიკროსკოპის ქვეშ ვამბობს მაგი. მას ახასიათებდა ძალადობა, კიდე ის რომ გვერდიდან უყურებდა ყველაფერი მნიშვნელოვანს, რაც ღმერთისთვის ასე ახლოს იყო და მტკივნეული. კიდე მას უხარობდა სხვების უბედურება. მე თვითონ დამხსწერია, რომ მისი ერთ-ერთი თვისება იყო ტრაბახი. სხვა რო ცუდად იყო და გაჭირების დღე ადგა თავს, თავად ის ტრაბახობდა. ეწავკითხავ ამ მუხლებს უფრო გასაგები რომ იყოს. იმის გამო რომ ძალადობდი შენს ძმაზე იაკობზე, სიცხვილე დაგფარავს და სამუდამოდ მოიკვეთები. იმ დღეს როცა იდექი და გვერდიდან უყურებდი უცხოტომელებს რომ იქონდათ იაკობის ქონება, უცხოთესლი შევიდა მის კარიბჭეში და წილი ყარა იერუსალიმზე, შენს ერთ-ერთი მათგანი იყავი, ედო. არ უნდა გეყურებინა შენი ძმისთვის, მისი ჭირის დღისთვის.
და არ უნდა გეხარა იუდაელებზე მათი განადგურების დღეს. არ უნდა გეტრაბახა ისრაელთა გაჭირვების დღეს. არ უნდა შესულიყავი ჩემი ერის კარიბჭეში მათი უბედურების დღეს. დიახ, არ უნდა გეყურებინა მისთვის მისი ჭირის დღეს და ხელი არ უნდა გეხლო მისი ქონებისთვის მისი უბედურების დღეს. არ უნდა მდგარიყავი ქრიშ ჯორედინზე მისი ლტოლვილების გასაწყვეტად და არ უნდა გაგეცა მისი ნატამალი გაჭირვების დღეს. აი, ასეთი პიროვნება იყო ედომი. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ისრაელიანები მას ძმად ეკუთვნოდა, მტერს შეეკრა ედომი და როდესაც ომის დროს ლტოლვილები გარბიან, რათა თავიანთი სიცხე გადაარჩინონ, ის არა ადამიანურ თვისებას ამჟღავნებდა და თუ ვინმე სადმე დაემალებოდა, ასე ვთქვათ, ჩაუშვებდა ხოლმე მათ და ლტოლვილებს გასაწყვეტად გასწირავდა. მტერს მიანიშნებდა თუ სად იმალებოდნენ ისინი და ისრაელიანების საგანძურისკენ, მათი მატერიალური დოვათისკენ ხელს იშველდა. კიდე აქ რომ წერია მე-13 მუხლში რომ არ უნდა შესულიყავი ჩემი ერის კარიბჭეში მათი უბედურების დღესო. ესე იგი, უბედურების დღე ჰქონდათ ისრაელიანებს დამდგარი, ისრაელიანებს თავიანთი ცოდვის გამო, იმიტომ რომ ღმერთს არ აქცევდნენ ყურადღებას, კერპები გაიხადეს სათაყვანებლად და ეს ღმერთისთვის ამაზრზენი იყო. მაგრამ რას აკეთებს ამ დროს ედომი თავის კერპთაყვანისმცემელი შედის ძმის კარიბჭეში, ასე თამამად, მედიდურად, სეირის საყურებლად. ძმას აქვს უბედურების დღე დამდგარი და თვითონ კი ტრაბახობს და გახარებულია განადგურების დღე რო აქვს დამდგარი იუდაველებს. აი ეს თვისება საზღვრად ეჯავრება ღმერთს. ხო, დაბადების წიგნის მე-12 თავის მე-3 მუხლში ასეთი რამ წერია: ვაკურთხებ შენს მაკურთხებელს და დავწყევლი შენს მაწყევარს. და იკურთხება შენში დედამიწის ყველა ტომიო. ასე ეუბნება ღმერთი აბრამს. მაშინ აბრამს ჯერ კიდევ აბრაამი არ ერქვა. გენეტიკურად ესავიც აბრამის, იგივე აბრაამის და მისი ძის ისააკის შთამომავალია ხომ? აბრაამის საზარდულიდან გამოსული, მაგრამ ესავი არ გახდა კურთხეული, რადგან ის თავის ძმას იაკობს მოკვლას უპირებდა. გახსოვთ ეს ამბავი, როდესაც გაიგო რომ ისააკმა იაკობი დალოცა, მან ეს გაახნიანა კიდევაც მის დედას რებეკას მისცდა ეს ყურს, რომ მამა გარდაიცვლება თუ არა ძმას მოკლავო. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ აბრამის საზარდულიდან იყო გამოსული ეს, ნახეთ, ძმას დაუპირისპირა და ის კურთხევა, რომელიც მასეც უნდა ყოფილიყო, მან დაკარგა. დაკარგა თავისი ფასეულობების გადაგვარების გამო, რას უფრო წინ აყენებდა. ღმერთი არ აირჩია, კურთხევა არ მიიღო, გაამაყებული იყო და საბოლოო ჯამში დაიღუპება. და ესავის შთამომავლობა ჩვენთვის ცნობილია ისტორიულად, რომ საუკუნეების მანძილზე მტრობდა ისრაელიანებს და კლავდა პირდაპირ გაგებით შლებდა მათ. ეს ღმერთს რა თქმა უნდა არ მოეწონება და ფაქტიურად ისევ აია მუხლი დაუპირისპირდება უფალი ესავს და ის უკვე მაწყევრების რიგში არის ჩაწერილი, ხოლო საბოლოო ჯამში ღვთისმოსიყვარულე იაკობის ნატამალი ნარჩენი, ცოტა დარჩენილი, ისინი ისევ ღმერთის მიერ კურთხეულნი იქნებიან, ხოლო ედომის შთამომავლები კი წეულნი. ასე რომ დაბადების მე-12 თავის მე-3 მუხლიც ზედ გამოჭრილი არის ესაზე, რომის დაწყევილი იქნება. აბდია წინასწარმეტყველის ამ პატარა თავის ბოლო ნაწილი მე-15 მუხლიდან მოყოლებული უკვე ისეთი ზოგადია, რომ უკვე ფიგურირებს სიტყვა ყველა ხალხზე. მე-15 მუხლში წერია, რადგან ახლოა უფლის დღე ყველა ხალხზე. როგორც იქცეოდი, ისე მოგექცევიან. ყველაფერი მოგეზღვევა. და ნახეთ, უკვე მიკროსკოპიულად ამ პიროვნების თვისებების გარჩევითან გადავდივართ სხვა ხალხებზე, რომლებიც უკვე ხდებიან იგივე კატეგორიის ერები, როგორც ესავი იყო. და ღმერთი აბდია წინასწარმეტყველის პირით მათ მიმართავს, რომ თქვენც იგივე დაგემართებათ, როგორც სასიკვდილოდ და დასაწავლად განწირული ესავისთვისო. როგორც ისინი იქცეოდნენ, ისე მოგექცევიან. ყველაფერი მოგეზღვებათ. ებრაელთა წერილის მე-9 თავის 27 მუხლში წერია: ადამიანთათვის არის ადგენილი ერთხელ სიკვდილი და მერე გასამართლება. ეს აბსოლუტურად ყველას ეკუთვნის. გამოცხადების მე-20 თავის მე-12 მუხლში წერია: ვიხილე მკვდრები, დიდები და პატარები, რომლებიც ტახტის წინ იდგნენ და გადაშლილი იყო წიგნები. გადაშლილი იყო სხვა წიგნიც, რომელიც სიცოცხლის წიგნია და განკითხული იქნენ მკვდრები წიგნებში ნაწერიდან, მათი საქმეების სამებრ. ესავის საქმეები ჩაწერილი იყო წიგნებში, სხვა ერების
სხვა კერპთამანწმელი ხალხების ამბებით ჩაწერილია წიგნებში, რომელიც ღმერთს აქვს შემონახული. დგება პერიოდი, როდესაც ეს წიგნები გადაიშლება და ყველას ყველაფერი მიეზღება იმისთან მიხედვით, რაც მან ჩაიდინეს. ამ ხიდან ჩვენ არანაირად არ გავიგოთ, თითქოს ჩვენ კეთილი საქმეების ჩადენით გავმართლებთ, არანაირად. იმიტომ რომ ვერავინ ჩადენილი საქმეებით ვერ გამართლდება. ეს არის ხო კეთებას ნიშნავს. ესე იგი, რაც არ უნდა იმუშაო, ინადირო, კარგი რამ მოიპოვო, დანადირების სახში მოიტანო და ახლობლები დააპურო. კეთებით ვერავინ ვერ გამართლდება. გაკეთებული საქმეებით მხოლოდ მოგეზღება, ბოროტების წილ. გადარჩენა არის ღვთის ამორჩევით. ის რომ მადლით მოგაპრობს თვალებს, რომ სიყვარულით და რწმენით უპასუხებ. აი ისინი გადარჩებიან, ისინი კურთხეულ იქნებიან, უკვე სულიერად იაკობის, ანუ ისრაელის ღმერთთან გამარჯვებლის კატეგორიაში გადავდივართ ჩვენ ქრისტიანები, ხო დანარჩენები საქმეების მიხედვით განისჯებიან. ეს ძალიან მოკლე და ასე ლაკონურად წერია ამ 15 მუხლში. როგორც იქცეოდი, ისე მოგექცევიან, ყველაფერი მოგეზღება. და მე-16 მუხლიდან ამ თავში წერია უკვე რა საშინელება დაატყდება თავს, არა მარტო ესას, არამედ იმ ყველა ერს, რომელიც იქნება ღვთის მგნობელი, ან კიდე თუნდაც ნომინალურად ვითომდაც მორწმუნე, მაგრამ სამიმდლოში კერპების გულში დამდგმელი. როგორც თქვენ სვამდით ჩემს წმიდა მთაზე, ისევე შესვამენ ხალხები განუწყვეტლივ, შესვამენ და შთაინთქმებიან და იქნებიან თითქოს არასოდეს ყოფილა. რასას მისის შესმაზე აქ საუბარი? ხედავთ, თითქოს სულ მინიშნებებია, მაგრამ წიგნის წამკითხველი და პარალელური ადგილების შეჯერებით წამკითხველი მიხვდება თუ აქ რა მოიაზრება. აქ საუბარი არის ღვთის რისხვის თასის შესმაზე, აი ამ 16 მუხლში. იერემია წინასწარმეტყველის 25 თავის მე-15 მუხლიდან მოგაწვით ასეთი რამ წერია. ნედან ასე მითხრა უფალმა ისრაელის ღმერთმა, აიღე ეს თასი მრისხანების ღვინით სავსე და შეასვი ყველა ერს. მიაქცეთ ყურადღება, ყველა ერს. ქართველებიც მოიაზრება იქ. ყველა ერს, ვისთანაც გაგაგზავნი, ეუბნება ღმერთი იერემიას. შესვამენ და აბუბუქრდებიან. შეიშლებიან მახვილის გამო, რომელსაც მათზე დავუშვებ. ავიღე თასი უფლის ხელიდან და შევასვი ყველა ერს, ვისთანაც უფალმა გამგზავნა. ერების წარმომადგენლები, ესე იგი უმრავლესობა კაცობრიობისა. კიდევ ჩვენ ხო ვიცით, მხოლოდ ნატამალი ინდივიდები გადარჩებიან. საბოლოო ჯამში შესვამენ ღვთის რისხვის თასს. და როგორც მე-16 მუხლში წერია აბდიასთან, შესვამენ და შთაინთქმებიან და იქნებიან თითქოს არასოდეს ყოფილანო. ბევრი ერი ამოწყვეტილა, გადაგვარებულა და საერთოდ გასულა სცენიდან კაცობრიობისა. ერთ-ერთი ედომელების ერია. ვერც ერთი ადამიანი ახლა თანამედროვე მსოფლიოში ვერ იტყვის, რომ მე სეყერის მთიდან ავარო, ედომელი ვარო. ჩთაუმავლები ედომისა ყველანი გაჟლეტილები არიან. ისწავლე ცნობილია, რომ ამ მიუწვდომელ და მიუდგომელ პეტრასაც დასცემდა მტერი და ღმერთის მიერ მათთვის გამოგზავნილი მეტოქე იქნებოდა ბაბილონი. ბაბილონი მათ დაამარცხებს. ისინი ქვაზე, კლდეზე, სიმაგდეზე ამყარებდნენ იმედს და ბაბილონელებმა კი ამოშლიტეს და ვერავინ ვერ გადარჩა ედომის შთამომავლობიდან. და ამას უპირისპირდება მე-17 მუხლში, ვინ გადარჩება, ვინ გაიმარჯვეს, ღმერთთან ვინ დარჩება. იწერია მე-17 მუხლში, სიონის მთაზე კი გადარჩენილნი იქნებიან და წმინდა იქნება იგი. ანუ წმინდა იქნება სიონის მთა და მასზე მცხოვრები. დაეუფლება იაკობის სახლი თავის სამკვიდროს. ნახეთ, როგორი გამამხნევებელია. ზოგი თვლის, რომ ეს დაწერილი იყო ღოთოლია დედოფლის პარპაშობის დროს. ესე იგი, დიდი ხნით ადრე, სანამ ეს ყველაფერი სიტყვით ახდებოდა და ესავი გადაგვარებული და საერთოდ ამოშლეტილი იქნებოდა. და ეს როგორი გამამხნევებელი ყოფილიყო ისრაელინებისთვის, რომელიც ამ პატარა წინასწარმეტყველების წიგნს დაიკითხავდნენ, რომ სიონის მთაზე თუ ღმერთის მორწმუნე ხარ, იქ გადარჩები. იმიტომ რომ სიონი ითარგმნება როგორც კრეპეს ციხესიმაგრე, მაგრამ ეს არის უკვე სულიერებაში ჩვენთვის მოწოდებული ციხესიმაგრე, როდესაც ღმერთს შეაფარებ თავს. აი იგივე წინასახი არის როგორც კიდობანი. წარღვნის დროს თუ კიდობანში შეხავა, წმენით და ღმერთს მიენდომი, უკვე ეს ბობოქარი წყლები წარღვნის და შინ არ წაგლეკავს. ეხლა ჩვენ ადამიანის ხელით შექმნილი აგებული ციხესიმაგრე კი არ უნდა მოვძებნოთ და იქ კი არ უნდა გავიქცეთ, არამედ სულიერებაში ჩვენთვის მოწოდებული სიონის მთა, აბდიასთან მე-17 მუხლში წერია, სადაც გავიქცევით, ღმერთთან ვიქნებით, მაგრამ იქ
უნდა სუფავდეს სიწმინდე. ესე იგი, ღმერთის სიწმინდით თუ არ შევიმოსეთ, სიონის მთაზე იმ ზეციურ, სადაც უბრალოდ ჩვენ ვერ შევალთ. ხოლო ადამიანი თავის საქმეებით სიწმინდეს ვერ მოიპოვებს, იმიტომ რომ თუ ადამიანი ხარ წითელი თიხისგან შექმნილი და ესავის მაგვარი პიროვნება, აი ამ კატეგორიის საშოდან გამოსული და ისევ ამ მატერიალში დარჩენილი საქმეებზე თუ ამყარებ, იმედებს შენ სიწმინდით ვერ შეიმოსები, იმიტომ რომ საქმეები რაც არ უნდა კეთილი იყოს, იგივეა რაც ბინძური წვირით მოსული სამოსელი. ჩვენ აუცილებლად სიწმინდით უნდა შევიმოსოთ და სიწმინდით შემოსვა ხდება ერთადერთი იესოს მიერ დაღვრილი სისხლით ჩვენზე რომ გადმოდის და გვასუფთავებს. მაგრამ ეს ყველაფერი ხდება სულიერებაში. და სწორედ ამის შემდეგ ხდება რომ იაკობი იქნება ისრაელი, ღმერთთან ერთად გამარჯვებელი და ის დაიმკვიდრებს სიონის მთას, ღმერთთან ახლოს ყოფნას. ეხლა რა დაემართება ცხვებს? ესავის მაგალითზე მე-18 მუხლში ჩვენთვის მოწოდებული არის თუ როგორი ბედიელის მათ. მე აქცეთ ყურადღება თავარი მე-18 მუხლში არის ცეცხლი, რომელიც საბოლოო ჯამში ჯოჯოხეთის და გეინის წინასახია. იაკობის სახლი ცეცხლი იქნება, იოსების სახლი ალი, ხოლო ესავის სახლი კი ნამჯა. ნამჯა არის ისეთი ბალახი, იცით ალბათ, რომელსაც გაკრეჭენ, მე ის გახმება და გადაიქცევა ნამჯა და ერთი ნაპერწკალი საკმარისია, რომ ნამჯა აბულბულდეს და ალმოკიდებული საერთოდ შთაინთქას. და როდესაც ის დაინთქვება, თითქოს ის არც ყოფილაო. ცეცხლს წაუკიდებენ და შთანთქავენ მათ, ისე რომ ვერავინ გადარჩება ესავის სახლიდან წერია მე-18 მუხლში, რადგან უფალმა ბრძანა. უფალი ბრძანებს ამას და ნახე ისევ წერია აქ სიტყვა, გასაღები სიტყვა, ვერავინ. როგორც ეწერა წინა მუხლში, ყოველი. ესე იგი, ვერავინ ვერ გადაუჩება ღმერთის რისხვას, იმიტომ რომ ღმერთის რისხვა არ არის როგორც ქურდი რო შემოეპარება და რაღაცა დაავიწყდება. ან კიდე პარავები რომ შეესებიან ვენახს და თითო ორი მარცვალი კიდევ მაინც დარჩებათ. როდესაც ღმერთი შემოესება შენს სარჩოს აბადებელს და თუ ღმერთი შენზე განრისხებულია და უკვე უბრუნების წერტილი არ არის, ესე იგი უკვე ვეღარ იტყვი, აი დღეს მოვიდან იყო, როდესაც ამის დრო უკვე აღარ დაგრჩება. სულ არის შენი საქმე. დაუწერია, ვერავინ გადარჩება და ყველა დაიღუპება. მე-18 მუხლში კითხულობთ, სამხრეთში მცხოვრებნი ესავის მთას დაემკვიდრებენ, დაბლობში მცხოვრებნი ფილისტიმს. ისრაელი ეფრემის და სამარის მხარეს დაემკვიდრებს, ბენიამინი კი გილყადსო. მე-20 მუხლში წერია, ისრაელის განთესილი ლაშქარი სარეფთამდე დაემკვიდრებს ქანაანს. სეფარადში განთესილი იერუსალიმის სამხრეთის ქალაქებს დაემკვიდრებს. ეს გეოგრაფიულად ისეთი სახელები არის ჩამოთვლილი, რომ საბოლოო ჯამში ის ტერიტორია, რომელიც აბრაამისთვის აღთქმული იყო ღმერთის მიერ, გადავა მისი შთამომავლობის ღმერთის მოსიყვარულე ერის ხელში, მაგრამ ისტორიულად აი ეს ჩამოთვლილი ტერიტორიები ჯერჯერობით არ ყოფილა იაკობის, ანუ ისრაელის ფლობელობაში. ესე იგი, უკვე აი ამ მუხლებიდან ესე ლაკონურად, ესე შეკუმშულად ჩვენთვის რომ არის მოწოდებული ამ მუხლში, გადაგვიყვანს ესქატოლოგიურ პერიოდში და იმ ათასწლეულ მეფობაზე მიგვანიშნებს, რომ დადგება დრო, რომ ეს ყველაფერი ზუსტად ზედმიწევნით ახდება და როგორც აბრაამისთვის იყო აღთქმული ის მიწის ტერიტორია 12 შტოს რომ დაქონოდა და კიდე მათ ისინი რომ დაუფლებოდნენ და ბოლომდე ისინი არ დაეუფლნენ, ღმერთის სიტყვა მაინც აღსრულდება და ისინი დაიმკვიდრებენ ყველა ამ ქალაქებს, დაბებს, ქვეყანას და საბოლოო ჯამში მთელ დედამიწაზე იესო იმეფებს. ბოლო მუხლი ასე არის აბდია წინასწარმეტყველთან 21 მუხლი. ავლენ გამანთავისუფლებელნი სიონის მთაზე, ესავის მთის განსაკითხად და უფლისა იქნება სამეფო. ესე იგი, მთელი სამეფო იქნება უფლისა. მაგრამ ამას წინ უძღვის განკითხვა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ, თუ პირველი ვერსიით ფიქრობენ ბიბლიის მკვლევარები, რომ ეს დაიწერა დედოფალი ხოთოლიას დროს, ბევრისთვის უნდა ყოფილიყო ეს ძალიან იმედით სავსე წასაკითხა. წაიკითხავდნენ, კიდე დარწმუნდებოდნენ, უფალს მიენდობოდნენ, ერთმანეთს გაამხნევებდნენ, რომ უფალი იძიებდა მათთვის შურსძიება მოხდებოდა ესავის მსგავს მტრებზე, რომელიც ახლობლებად თვლებოდნენ ამ დროს ასე ხავატობდნენ მათ, უფლის იქნებოდა სამეფო. ახლა ერთი რამ, რაც მე ვერ დავინახე ამ ადგილას, მაგრამ მე რო დაუკვირდები, ედომი არის მინიშნება სხეულზე. ადამიანს ხო აქვს ისარს
ცოდვად დაცემულია და ის რომელსაც იგი მთელი თავის დედამიწის ცხოვრების განმავლობაში ატარებს. აი ჩვენი სხეული რო უფრთხილდებით, მოვთავთ ხოლმე, გამოვიპრანჭებით, მაგრამ რომელიც ნელ-ნელა ენტროპიაში შეპარული იხწნება, მოხუცდება და ბოლოს მოკვდება. აი თურმე ედომი ამისი წინასახე სხეულისა, რომელიც საბოლოო ჯამში უნდა მოკვდეს, მიბარდეს, მიწას და განადგურდეს. ხოლო ისრაელი არის წინასახე სულიერებისა. სული, რომელიც ღმერთს უბრუნდება. ის სული, რომელიც სული წმინდით ღმერთს განადიდებს. ეს არის ისრაელის წინასახე. ესე იგი, ტყუპი ძმები, ერთი საშტან გამოსულები, მაგრამ არ არიან ისინი იდენტური ტყუპები. ისინი თითქოს და სხვადასხვა კვერცხიდან არიან, კვერცხჩრედიდან გამოჩეკილები. მაგრამ უკვე ისინი არჩევანს ინდივიდუალურად აკეთებენ, ერთი სხეულზე ამყარებს იმედს, ხოლო მეორე კი სულზე. როდესაც წყვეტ ღმერთთან პაექრობას აღარ ერკინები უფალს. შეიძლება ბარძაყის ძარო გაგლეჯილი იყო და კოჭლობდა დედამიწაზე, მაგრამ უკვე ღმერთზე ხარ მთლიანად ჩამოკიდებული, მას მიენდობი და უკვე ღვთიურ სულიერებას აყენებ წინ. ამ კუთხიდან სილამაზად არის დასანახი ეს 21 მუხლიანი თავი. ვინ არის ედომი? ედომი არის ნებისმიერი, ცოდვილი, დაცემული ადამიანი, რომელიც თავისი ამპარტოვნობის თავის თავს იმედოვნებს და ღმერთს არაფრად აკდებს. თუმცა შეიძლება ის იყოს როგორც პირმშო დაბადებიდან, ესე იგი ადამიანი ქმილების გვირგვინი, ღმერთის სახით შექმნილი პირმშო ხარ, გეუბნება ის, მაგრამ როცა ედომის თვისებებს ატარებ და ღმერთის სინათლეებმა შენ კი არ დაგიდნოგული, არამედ უფრო გაკერპებული ხარ და გადაიწვი აი ცხუნვარებაზე. შენი არჩევანი იყო და არ გახდი სულიერი პიროვნება ისრაელი ღმერთთან ერთად გამარჯვებელი, ისე დაასრულებ ცხოვრებას როგორც ედომი. გაალდალთა მიმართ მეხუთე თავი აქვს გახსენებული ქადაგებას მარკის და მეც მოგაწვით ამას. მეხუთე თავის მე-15 მუხლიდან. სხვა წინააზრების ჩართე, რომელიც ჩვენთვის ძალიან აქტუალურია და გასათვალისწინებელი. იგი გაალდალთა 5-15. თუ კმეთ და ჭამთ ერთმანეთს, ფრთხილად იყავით, ერთმანეთი არ მოსპოთ. აჰა, მე გეუბნებით, იარეთ სულიერად და აღარ აღასრულებთ ხორცის გულის თქმებს. ვინაიდან ხორცს სული საწინააღმდეგო სულს, სულს კი ხორცის საწინააღმდეგო. ისინი ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან, რათა აკეთოთ არა ის, რაც გსურთ. თუ სულს მიხვებით, ბრძოლის ქვეშ აღარ ახართ. და შემდეგ ჩამოთვლილია ეს გაალდალთა მეხუთე თავში ხორცის საქმეები აშკარა არისო. ესე იგი აქ მთავარია ის დავიმახსოვროთ ისევ, რომ ხორცს სული საწინააღმდეგო სულს. ესე იგი ჩვენ სოდვა დაცემულ სხეულს, რომელიც ჩვენთვის ახლა შეგვიძლია შევეხოთ, მაგრამ ეს წარმავალია, ეს არის როგორც გაცვეთილი ტასაცმელი, რომელიც საბოლოო ჯამში როცა იქნება უნდა გავიხადოთ. ზოგი ამას აკეთებს ახალგაზრდობაში, როდესაც ღმერთი მას გაიხმობს და მოუწევს ამ სხეულის გახდა, განძარცვა. ზოგი ამას აკეთებს, როდესაც ღმერთი მას დაუდგენს ამ თარიღს და გაიხმობს თავისთან. ზოგი მას აკეთებს სიხარულით, როგორც პავლე მოციქული აკეთებდა. ჩემთვის გარდაცვალება არის წინსვლა. იესოსთან ჩახუტება, მასთან დაახლოება და ის სხვა სხეულს ელოდება. ესე იგი, ისრაელის ტიპის ადამიანები თუ ვართ, სულიერები, მაშინ გამოდის, რომ ჩვენს ხორცრაც უნდა იმის საწინააღმდეგო გსურს. ხოლო თუ ესავისნაირები ვართ, გამოდის, რომ ხორცი ბობოქრობს და ის კი განწირულია, ის დაიღუპება. და დავასრულებ საუბარს იმით, რაც წერია მალაქია წინასწარმეტყველთან. პირველი თავის დასაწყისში არის ეს მოცემული. მე შეგიყვარეთ ამბობს უფალი. თქვენ კი კითხულობთ, როგორ შეგიყვარეო? განაი ესავი იაკობის ძმა არ არის, ამბობს უფალი, მაგრამ მე იაკობი შევიყვარე. ესავი კი შევიძულე. გავაუდაბურე მისი მთები და უდაბნოს ტურებს მივიცი მისი სამკვიდრო. ედომი კი ამბობს, დაგვარბიეს, მაგრამ კვლავ ავაშერებ დანგრევებს. მაგრამ ასე ამბობს საბაოდ უფალი. ისინი ააშენებენ და მე დავანგრებ. ბოროტების მახედი იქნება წოდებული და იმ ერად შეირაცხება, რომელსაც სამუდამოდ განუვისხდა უფალი. ნახე ეს სიტყვა, სამუდამოდ, ყოველი, რომ ვერავინ ვერ გადარჩება. მალაქიასთან ეს კიდევ უფრო მაღალ დონეზე არის აყვანილი და აი ამის წამკითხველი უკვე ჩვენ ფიქრობთ. არჩევანია ჩვენს წინაშე, ვის მივეკედლოთ? ეს კეთდება ადამიანური არჩევანით, აი უნდა მიიღო გადაწყვეტილება. საბოლოო ჯამში, როგორი ტიპის ადამიანი გინდა იყო? იაკობი, სულიერება რომ წინ უნდა იყოს, თუ ედომი, რომელიც ხელზე მიუთითებს. იმიტომ რომ ღმერთმა სულიერი შეიყვარა, თუმცა ის იყოს ცბიერი, მაგრამ ის მერე მოემანიებს და მატყუარება იაკობიდან გახდება
უფალთან ერთად გამარჯვებული, ღმერთთან ერთად გამარჯვებელი. ნორმალმა კი ასეთ ამბავს ყვება. სტუდენტი მიმართავს თავის ბიბლიის მასწავლებას და მქადაგებას და ეუბნება. რატომ შეიძულა ღმერთმა ესავი? ეს ჩემთვის ძალზე შემაშფოთებელი არისო. ბიბლიის მასწავლებელი მქადაგებელი კი ასე პასუხობს. მე კითხვას ასე დავსვამდი. რატომ შეიყვარა ღმერთმა იაკობი? და ეს მე კი არ მაშფოთებს, არამედ დიდ რწმენასა და სიხარულს მგვრის, რომ ღმერთის დიდების სურვილი აღძრა ამან ჩემშიო. ესე იგი, ჩვენ აქცენტი იმაზე კი უნდა გავაკეთოთ, რომ ღმერთი უსამართლოა, რომ ესავი შეიძულა და არაერთში ესავი ჯერ კიდევ საშოში. ეს კი არ უნდა გვაშფოთებდეს, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ადამიანები ვართ შესაძლებლები. მაგრამ იაკობი ჯერ კიდევ ცბიერი ადამიანი შეიყვარა უფალმა. ამოგვირჩია და გვეუბნება. გახდი ახლა ისრაელი. იმიტომ რომ როგორც აბდიასთან წერია, ესაიას იგივე ედომის იგივე სეყილის დასასრული გადაგვარება მოშტობა და ამოშლედა. ასე რომ არჩევანი ესეა. უსლოდო იყვნენ ვიდირაი. ამოიჩიე საიდგინდა. ღმერთმა ეს ნარი მოგცა, არჩევანი გავაკეთოთ და ისე მისი მადლი და წყალობა, რომ ჩვენი გულები ისე მოალბოს, მუდრიკოს, გავხადოს არა ამპარტავანი, არამედ თვინიერი, ღმერთის წინაშე თვინიერი, რომ გადარჩეთ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მომეცა ეს საშუალება, რომ წამეკითხა კიდევ მეფიქრა ამ თავზე, თქვენთვის გადმომეცა. მადლობა რომ ამისმიათ. ასე შევკარათ ის ჭეშმარიტებები, რომ ჩვენ წინ არის და არ ვიყოთ ემოციის დონეზე რელიგიური, ფილოსოფიური, სოციალური პიროვნებები, რაც ხდება საქართველოში და თავს იტყუებენ. ნახეთ, როგორი პატარა თავი არის 21 მუხლით და რა ტევადი არის და როგორი კიდე მიხვდებით, რომ ძველი აღთქმის ცოდნა აუცილებელია მორწმუნესათვის. ცოცხალ ღმერთის წმენა ვისაც აქვს და არ იცნობს ძველ აღთქმას, ის ვერაფერს ვერ გაიგებს. ნავაზაკი უნდა იყოს, რომ გულით იწამო იესო ქრისტე, შენი გამომსყიდველი და მასთან ერთად იქნები. და თანამედროვე ეპოქა კიდე ამის საშუალებას არ იძლევა, ისე დამძიმებული ადამიანები ამ სულელური პროგრესული გნოსეოლოგიით, რომ ჩათვალეს, რომ ღმერთი საჭირო აღარ არის და თუ საჭირო არის, მხოლოდ კულტურულ, დეკორატიული ფორმით დატოვეს და ასეთი თაყვანისცემა დღეს პლანეტას სამწუხაროა, რომ ქრისტიანული ევროპა, ამერიკა ამ გზას დაადგა და დანარჩენები წარმართები არიან ახლა მუსულმანები და ბუდისტები და მოდი ვთქვათ, ეს არ განვიხილოთ, ის რელიგია. ქრისტემდე ჩვენც ქართველები რელიგიის მიმდევარი ვიყავით და მე ქრისტე რო შემოვიდა, ქრისტეც რელიგიათ აქციეს და აი ეს ვერა და ვერ დავამსხვრიეთ. უბრალოდ ეს უფრო გლობალური რელიგიაა საქართველოში. თუ ადრე საქართველოს ქრისტემდე კუთხე სოფელ თავისი რელიგიური წარმოდგენები იყო და არ იყო ერთიანი უნივერსალური იმპერია რელიგიური, აი ქრისტიანობა ამაში გამოიყენა ბაგრატიონებმა მერე, ერთ-ერთი დინასტია, ბოლო დინასტია საქართველოს ისტორიის და კაცშვილმა არის ეს რა წარმომავლობის იყო და ვინ არიან ესენი ეთნო თვალსაზრისით ბიბლია ამაზე პასუხს უსწრებს საიდან მოვდივართ ჩვენ. ასე რომ ხედავთ ერთი პატარა წიგნი ორი ტევადი არის. თანამედროვე კონტექსტშიც ჩემის მოისმინეთ თუ როგორ უნდა გავიგოთ დღეს ეს და გითხარით თუ იგივე ქრისტიანი რომელიც გამომსყიდველს იღებს ოჯახში უკვე ხარ იაკობი იმ გაგებით ქრისტიანი იაკობი და ყავს გვერდზე ესავი. და ყველანაირად ხარობს შენ თქვათ დამარცხებას და თუ ვინმე გეჩხუბებას არ ერევა ამ საქმეში და როგორ არის განზე დგას იქნებ რაღაცას გამორჩი აქედანო და იცით რომ ქრისტიანებს მტერი ყავს დღეს ყველგან ოჯახი იქნება სახელმწიფო თუ ასე შემდეგ ჯერჯერობით ძალიან რბილ ფორმებში არის შეტევა მაგრამ შეტევა გაძლიერდება მას მერე როცა დიადიურების ხანა დაიწყება და ამ დიადიურების ხანაში ქრისტიანული ჯგუფები შეიქმნება, რომლებიც საშინელ დევნას მიიღებენ თავიანთ საკუთარ თავზე და განცდაში იქნებიან ამ დევნისა, რომ არა სწრაფი ჩარევა მაცხოვარისა და ასევე დამარცხება. იცით რომ დიადიურების ხანის მეორე პერიოდის ბოლო პერიოდში იესო ქრისტე ჩაერევა და დაამყარებს 1000 წლიან მართლობას დედამიწაზე, რომელიც გარკვეული წინასახე იქნება მარადისობისა. მანამდე კი ასეთი მდგომარეობა იქნება, უფრო გართულდება და მიუხედავად იმისა, რომ ცათასასუფევლის მოწყობას აქ ცდილობენ პოლიტიკოსები, სახელმწიფო სისტემები სწორედ ამას აკეთებს, იმპერიები ამას აკეთებს, მოყოლებული ეგვიპტიდან, აქადიდან, შუმერი, ასურეთი, ბაბილონი, სპარსეთი, საბერძნეთი, რომი, ბიზანტია და რუსეთი და ასე შემდეგ, ვერაფერი ვერ გააწყეს მათ, რომ ადამიანი ვერ მოაწესრიგებს დედამიწას, ვერ აქცევს ცათასასუფევლად და ვერც კომუნიზმს დაამყარებს აქ ისე, რომ გააქროს კლასობრივი დაპირისპირება, ყველა თანასწორი იყოს და ყველა ბედნიერი იყოს. ეს მცდელობა ყველა კრახით დამთავრდა და ერთი კრებითი სახელი აქვს ამას უტოპია.
რომელიც თომას მორმა ერთი ადგილიდან აიღო კუნძული, რიტოპია ადგილი არის ეგ, ტოპოს ადგილი, утопია და გადატანით მნიშვნელობთ განხორციელებლობას ნიშნავს. ვერ განახორციელებ იმ იდეებს და ცნობილი იყო მეგრის სიკვდილით დასაჯეს კიდევაც, ხო? მეფე ჰენრი ეგ სიკვდილით დასაჯა. აი ახლა რატო აქ მიდრეკილება ადამიანს და ადამიანთა გაერთიანებას, აი კომუნიზმი მოაწყოს. აი საქართველოში ძალიან ბევრს პოლიტიკოსებს აქვთ იდეა, რომ მოსახლეობას ჩიხიდან გამოიყვანს გარკვეული ჯგუფი თუ არჩევნებში მივცემთ მას მანდატს და პარლამენტში წამოასკუბებთ. სულ ყველას ეგ ისე არ აქვს, რომ სიყვარული როგორ განიცდიან საქართველოს კუთხე-კუნჭულში ეკონომიკურად გადაგვარებულ ადამიანების ვედიღბალს განიცდიან. ხებთა ბიჭო როგორ არის და აღარ იციან რა ქნან და რატომ არის ასე გაუბედურებული მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ეს ხუთი შვილის მამა იქნება თუ დედა იქნება, გადაყრილები სოფელ-სოფელ კუთხე-კუთხე მიტოვებული არც საჭმელი აქვთ არსსა და აქედან ვინ არის დამნაშავე. ესე იგი, მესიანისტური იდეები ყოველთვის იყო მოყოლებული ედემის ბაღი. როდესაც ცოდვად დაეცა ადამიანები, მას მერე წავიდა კომუნიზმის შენება. ამავე დროს დააპირისპირება გადაიზარდა ფიზიკურ დააპირისპირებაში და ხელი შემცვლელი კომუნიზმს ამიცარ იმას კლავენ. ანშურის გამო, ან კიდე რაღაც მთელი რიგი მიზეზების და გამო. და აი ესე ძმა ძმის მტერი აღმოჩნდა პირველად, ძმა ძმას კლავს და ეს კონფლიქტების პატარა მასშტაბი არის. მე რო იზრდება სახელმწიფოს დონეზე რო გადის და ომების ისტორია არის, მთელი კაცობრიობის ისტორია იმისათვის, რომ ერთმა გაავრცელოს თავისი ინტერესები და გააბედნიეროს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა და ვინც ამას შეეწინააღმდეგება, მოსპოთ და გავანადგუროთ. ასეთ იყო მესამე რეიხის იდეები, ასევე კომუნისტების, კომუნიზმის იდეები საბჭოთა კავშირში 70 წლიანი მმართველობა, მაგრამ კრახით დამთავრდა იცით ეგ. აი ახლა პლანეტა რას აშენებს, ვერ გაიგებთ, საითკენ მიდივართ, ესე იგი ახალი გადაწყობა მიდის და ნელ-ნელა ხა ბიბლია კი გვეუბნება ამას რა მოხდება, მაგრამ სეკულარულ მეცნიერებს და პოლიტოლოგებს არაფრად არ მიაჩნიათ ბიბლიაში ჩაწერილი წინასწარმეტყველები და თვითონ ცდილობენ გარკვეულად კორექტივები შეიტანონ ამ ეკონომიკურ შეჭირვებებით გამოწვეულ პლანეტაზე შეიტანონ ეგა და გააბედნიერონ მოსახლეობა. აი ამ იდეებით მოდიან არჩევნებში მოწინავე პარტიები და აჯერებენ მოსახლეობას, რომ პრობლემიდან შენ გამოგიყვან. ასე არის ხო მოტყუებული ქართველი ერი პრობლემიდან ხან გამსახურდია დასახეს გამომყვანი, მერე ისევ ედვარდი დააბრუნეს, მერე მიშა მოიყვანეს, მერე ბიძინა მოიყვანეს. ახლა ვისეძებენ თვითონაც არიციან, ახლა ისევ მიშა უნდათ, მერე ისევ ბიძინა მოუნდებათ და ყველაფერი საითკენ მიდის. რატომ არის ერში სწრაფვა კომუნიზმისაკენ? საიდან არის ეს იდეა? ბიბლიდან არის. მაგრამ ღმერთმა ხო თქვა, რომ ცოდვა დაცემული ბუნების ადამიანები აქ ცათასასუფეველს ვერ მოაწყობენ, იმიტომ რომ ეს არ არის ადგილი ცათასასუფეველს. და რატომ ხდება ჩამოტანა დედამიწაზე იმისა, რაც სულიერ სფეროში არის? აი რატომ? იმიტომ რომ ღმერთი არავის არ წამს. ღმერთის ადგილზე ადამიანია. ამაზედაც პასუხი ბიბლიდან არის, მას მერე როცა დამოკიდებული ადამიანი ღმერთზე ხდება ფსევდო დამოუკიდებელი და ამ დროს სატანით იმართება და სატანა კი ილუზორულად გაძლევს იმ წარმოდგენებს, რომ შენ ხარ მესია, შენ შეგიძლია ადამიანები გააბედნიერო. ყველა ადამიანს აქვს მიდრეკილება, რომ მას შეუძლია ყველა გააბედნიეროს. ცოლს აქვს იდეა, რომ ქმარს გააბედნიერებს, ქმარს აქვს იდეა, რომ ცოლს გააბედნიერებს. ერთად მშობლები აბედნიერებენ შვილებს, შვილები აბედნიერებენ მშობლებს. ეს იდეები ხო ყველას აქვს. ამაგა თითოეულ თქვენთაგანს არა გაქვთ იდეა, რომ თქვენ გააბედნიერებთ თქვენ ახლობელს. არის ვინმე რომ ეს იდეა არ ქონდეს? იშვიათია ხო და მე მგონი ფაქტობრივად არ ვიცი, რაც გადავხედე მსოფლიო როგორც მხატვრულ ლიტერატურას, ფილოსოფიურ პოლიტოლოგიურ ლიტერატურას და ბიბლიასთან მივედი ისე, რომ ნახე ადამიანს აქვს, ცოდვა დაცემულ ადამიანს, რომ მე ვარ ღმერთი და როცა ღმერთი ხარ, შენ გინდა დაიქვემდება რომ ადამიანები კარგი მოტივით გააბედნიერო. ახლა მონები არაფერს არ ჭირდება, ხო? ამიტომ მონათხდება ის, ვინც შენ ნებას ეწინააღმდეგება. ასე წარმოიშვება მონათლობლური სახელმწიფოები, მონები არიან ის, ვინც შენ ნების სამსახურში არ არიან და იძულებით ამსახურებ სხვებისთვის კომუნიზმი შექმნა. ესე იგი ცათა სამეფო. სადაც ყველა ბედნიერი იქნება. გამორიცხული ეს არ მოხდება. მიუხედავად ამის ადამიანები მაინც მიელტვიან. ახლა მაინტერესებს, ვინ გამოაფხიზლოს კაცობრიობის გზააბნეული პროგრესული თაობა, თუ არა ეკლესია. არ გიგაგებით. ხო არის ევროამერიკულ სივრცეში ეკლესია. ასენი რატო არ აფხიზლებენ? რატო ეკლესია არ მოუწოდებს პოლიტიკურ ისტაბლიშმენტს, რომ აქ ცათასასუფეველს ვერ დაამყარებთ? მარტივი მიზეზით.
თავად ეკლესიამ აიღო ეგ როლი. შუა საუკუნეებში, ესე იგი, რომის იმპერია შეითავსა კათოლიკურმა ეკლესიამ. ეს იყო იმპერია უკვე და რა ტყავს აძრობდა ყველას. რუსეთში მართლმადიდებლობამ, საქართველოშიც ბაგრატიონებთან შეზღუდვა მართლმადიდებლობამ. დღესაც ყველაზე დიდი ამბიცია საქართველოში აქვს ეკლესიას, რომ ესენი აბედნიერებენ ადამიანებს. აქაც თუ დაუჯერებ და რა თქმა უნდა, აქედან იქითაც გადავდივართ. ამიტომ არის გაუთავებელი ეს დღესასწაულები და მოტყუებული მოსახლეობა და გაუბედურებულები. ბრალი, მაინც თითი გაშვერილი აქვს სეკულარობისკენ და ვერ ხვდებიან, რომ მთელი ამ უბედურების თავი, სათავე არის არასწორი ურთიერთობა კაცობრიობისა და გარკვეული ქვეყნის ჯგუფისა ღმერთის მიმართ. აი ბიბლიაში ეგ არის ჩაწერილი და რატომ არის გამახვილებული ყურადღება აი წინასწარმეტყველებისა ედომის მიმართ, რომელიც არის ძმა. ხო, ისევე როგორც ჩვენც ესე ვართ, ხო? რატომ ასეთი გაფრთხილება, როგორც ყაენს აფრთხილებს ღმერთი, იგივე ღმერთი აფრთხილებს, აბდი არაფერს არ წარმოადგენს, ახლა აბდია ლაპარაკობს ღმერთის ნების გამხმოვანებელი არის ეგ. თვითონ კი არა წერს ტრაქტატს და ინსტიტუტი კი არა აქვს დამთავრებული. წინასწარმეტყველი რო არის, ეგ მეტყველებს ღმერთით. რომ ღვთივსულიერია საღვთო წერილი. და მიაქცევთ ყურადღება სამხრეთ სამეფოს წარმომადგენელია. ძირითადად წინასწარმეტყველი. ეგ არ არის ჩრდილო სამეფოს. ეს არის 858 წელი, მე-9 საუკუნის მეორე ნახევარი, სადაც აი გაყოფილი არის 83 წელია, რაც უკვე თითქმის გაყოფილი არის ერთი სამეფო ორად, ჩრდილო და სამხრეთ სამეფო. და უცნაურია ეს წინასწარმეტყველი არც ჩრდილო სამეფოს მოუწოდებს რაიმისკენ და არც სამხრეთ სამეფოში ხატაგებს და გადაწოდა ედომს. და ამიტომ გვაინტერესებს, ვინ არის ეს ედომი და განვიხილეთ ედომის წარმოშობა, ვინ არის. საიდან მოდის ეს ედომი, ესავი იგივე, რას ნიშნავს? რატო გავიდა ცალკე, რა კონფლიქტი ჰქონდა ძმასთან? ხო, არის თუ არა ეგ აღთქმის შვილი? არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამის გამო იგი დაისჯება? არა, რა თქმა უნდა. მაშ რატომ არის რომ გვერდზე ცხოვრობს თავის ძმასთან, რომელიც ცოცხალი ღმერთი მიუძღვება მას და დღესაც ძალიან ბევრი ჩვენ გვერდზე ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც დაცინიან ჩვენ ქრისტიანობას. თუ ხანჯლით ყავს არ გვაძრობენ, ხელსაც არ გვიწყობენ, შეიძლება არც გაგვატარონ როგორც ეს ისრაელიერი არ გაატარა, არც წყალი მოგცენ, არც არაფერი ჩვენი არ უნდათ. მერე თუ ვინმე გვაგინებს და გლანძღავს, ისინი გაჩერებული არიან და ხმას არ იღებენ. თუ რამე მოგვიბათ, ჩვენ იმას დაეპატრონებიან. მე თავად მიგზვნია ეგ, რომ აი ვითარცა ქრისტიანები, ჩვენი გინება ჩაულია, რომ კაცშვილი არ გამოგხმაურებია, ედომელები ესე იგი გვერდზე მდგომი და შორიდან უყურებენ, თუმცა ისინი შეტევას არ ახორციელებენ. იგივე ძმის სახით, მამის სახით, ჩვენ არ გვიტევენ, მაგრამ ვინ ჩვენ გვიტევს? ესავის მოდგმასავით გვერდზე დგანან და გვიყურებენ. თუ დავმარცხდებით, არ არის პრობლემა, თავსაც გაიმართლებენ, ხო? და ამის პარალელები შემიძლია ცხოვრებიდან მოიყვანო. აი რატომ არის ეს წიგნი აქტუალური? არ გეგონოთ, რომ ეს რო წაიგითოთ, ეს ახლა ისტორიის კუთვნილება არის. პერსონაჟები რა თქმა უნდა ისტორიის კუთვნილება და წავიდნენ იგივე ერთი მოდგმა გარდა ისრაელიერისა და ისრაელეს ჩვენ თვალყურს ვადევნეთ, მაგრამ ის პერსონაჟები, ვინც ახლა აქ არის მოხსენებული, ის მეფე იორამი იქნება, ასევე ცირერიცხოვანი ტომი ესავის შთამომავალი საერთოდ აღარ არის და თავად წინასწარმეტყველი აბდია, ცოცხალი არავინ არ არის, მაგრამ ვინც მას ელაპარაკება, ის ჩვენთანაც არის, დღეს ჩვენ გველაპარაკება, გათვალისწინებით თანამედროვე ცივილიზაციის გათვალისწინებით, ჩვენ გველაპარაკებით დღეს და აი ამ წუთშიც გვისმენს. თუ ეს რწმენა არ აქვს, ამის კითხვის აზრი არ აქვს. ჩვენ გვისმენს ის, ვინც აი აქ 2900 წლის უკან ედომს ელაპარაკებოდა. ახლა კი ის გვისმენს ჩვენ ლაპარაკს უსმენს. ლაპარაკი რამდენად შეესატყვისება მის ნებას, რომელი ნებაც ჩაწერილი არის ბიბლიაში. და ინტერესით ადრინებს თვალყურს რა გაკვეთილებს ავიღებთ ჩვენ აი იმ ისტორიული ეპიზოდებიდან, რომელიც ჩვენგან ძალიან შორეულ წარსულში მოხდა 2900 წელს უკან. და რა კავშირში ეს ჩვენთან, როცა უკვე ჩვენ ვართ ახალი ეკლესიის, ქრისტიანული ეკლესიის ფაზაში ვცხოვრობთ და ეპოქაში და ჩვენ გამოსყიდულები ვართ რწმენით. შეიძლება ითქვას, რომ რაში მჭირდება ეს? არა მეგობრებო, ზედმეტი არაფერი არ წერია ბიბლიაში. არავინ არ თქვას, რომ მე ეს არ მჭირდება და არც ნიკოლოზი გიშველით, არც ბარბარე, გამორიცხული იქ. არც ის ტელევიზიიდან რო ყველა რიტუალი რო არის, ბარბარობას გილოცავთ. ნიკოლოზობას გილოცავ. ნებისმიერი ჟურნალისტი დღეს ამით იწყებს. ნიკოლოზობას გილოცავ. არაფერი ეს ცარიელი სიტყვაა. აი არაფერი ამას ძალა არ აქვს. ეგ იგივეა რომ მითხრათ, რომ აი სანდრო ახმეტელობას გილოცავთ.
ჟუჟუნობას გილოცავთ, აკრაძეობას გილოცავთ. აი რომ გამოვიდეს უნდა ტელევიზიიდან დღეს გილოცავთ რეზოობას. ხო აბსურდი არის, იმიტომ რომ საერთოდ არ მესმის ვინც რას ულოცავთ მათ, ისევე როგორც ნიკოლოზას არ ესმის ახლა ტელევიზიიდან რო ულოცავენ მის იმას. და ნიკოლოზებით არის სავსე ხალხი, ხო, ეს ბერძნული სახელი ნიკოლოზი. რა ვქია? ეს არაფერი არ არის. იმიტომ რომ ერთადერთი ვინც ადრეც იყო არის და იქნება ეს არის ცოცხალი ღმერთი. ერთადერთი ვინც გვისმენს და ვისი მადლითაც ვარ სული რო გვაქვს და გამოძრავს და ფილტვები რო ჟანგბაც იღებს ეს იესო ქრისტე არის. ამიტომ არის ეს წიგნი მასზე. და აბდია კი მოიხსენიება იმიტომ რომ ღმერთი როგორ ლაპარაკობს ედომის მიმართ, რომელიც ჩვენ შეიძლება ვიყოთ ედომელები სანამ იესოს მივიღებთ. იმიტომ რომ აქ სიმბოლური ნიშნულობებზედაც იყო ლაპარაკი, ედომი იგივე სხეული, სულიერ პლანში თუ გადავიტანთ, მაგრამ ეს კონკრეტული ადგილებია, ვიცით რომ ედომი ესავი იგივე ისტორიული პერსონაჟი არის, ისტორიული დადასტურებული, რაღაცის სიმბოლოც უნდა იყოს ეს, ხომ, ესე იგი რაღაც იდეას მეანიშნებს. ხოლო სხეული, ხო, ჩვენ ხო სხეული ჩვენი ენტროპიას დაქვემდებარებულია, დღითიდღე ჩვენი სხეული აღარ ექვემდებარება რაც ასაკში შევდივართ განახლებას და ბერდება, ჭკნება და ჩვენი სილამაზე უკვე გვადნება, ხე არა და ლამაზები ვიყავით 10, 12, 13, 18, 20, 20 თავს ვიწონებდით, კონკურსებში მონაწილეობას ვღებულობდით, ვიყავით რაღაცა გამოჩენილი ქალები, კაცები, ჩაცმით, დახურვით, აი, ცაკუდათ არ მიგვაჩნდა დედამიწა ქალამნად და რომ გადახედავთ 90 მიხვედით 80 წლები, საერთოდ სარკეში ჩახედვის გეზარებათ. ქეშინიათ, ის აღარ ახართ. სრულად შეცვლილია თქვენი სახე და თელის, ხო? და გადავხედოთ ჩვენი ახალგაზრდობის სურათები, როგორ იყო სუფთა სახე, ტუჩების მოხაზულობა, ცხვირის, არ გჭირდებოდა ბოტოქსები ტუჩების დაბერება, ყველა ახალგაზრდას ტუჩები სავსე და დაბერილი აქვს, თუ ის ავადმყოფი არ არის. ყველას ამორსებული ლამაზი ტუჩები აქვს, ეს კაცი იქნება ზედმეტად ზოგ ქალს, ზოგ გოგოს, არ ჭირდება ბოტოქსები. და წლითი წლობით ეს ჩვენი იჩუტება, კუნთები, ყველაფერი. ჩვენ კიდე ამას მებრძვით მეცნიერული სამედიცინო მიღწევები და თავს ვიტყუებთ და გვავიწყდება რომ ეს ყველაფერი საპნის ბუშტივით გასკდებ ჩვენ ერთ დღეს. ამიტომ ღმერთი გვაფრთხილებს რომ მიაქციეთ ყურადღება არა გარეგანს, ესავს და ედომს და სხეულს, არამედ იაკობს, ისრაელს, სულს ესე იგი. აი ამას გვეუბნება. ჩვენც ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება დარჩენილი ცხოვრება აი ესეთი სულიერი შინაარსებით შევავსოთ. რომლის საკვები აგერ არის მოცემული საღვთო წერილის სახით. დიდი მადლობა მოსმენისათვის და ღმერთმა გაგაწელებინოთ.